დღევანდელი ეთერი მინდა დავიწყო. ოლიმპიადაზე ჩემ სტუმრის მოწვევით, თუმცა თქვენთვის შეიძლება იყოს კარგად ცნობილი, სამოქალაქო აქტივისტია, ღირსეული საქართველოს მოქალაქეა ირაკლი მილაძე და დღეს დღევანდელ ეთერში მე მინდა შევეხო ძალიან მძიმე თემა საქართველოში, იმიტომ ჩვენი მოქალაქეების ბედი ამ ხელისუფლების ხელში იმგენშიდაც ხო დამძიმებული იყო, მაგრამ ესენი ახალ მანქანებს იგონებენ თუ როგორ გააუბედურონ ქვეყნის მოქალაქეები და როგორ გაახორონ საკუთარი ჯიბეები და ამისთვის იცით რა, ევროპისკენ მიისწრაფიან, რო კითხოთ და სინამდვილეში ისეთ რაღაცას ჩადიან და აკეთებენ, არც ერთი ევროპული სახელმწიფოს ბნელ იდეაშიც და ბნელ აზრშიც ესეთი დანაშაული არ იქნება მაგალითად მისაღები და ცხადი. გამარჯობა ირაკლი, მოგესალმები. შემომიერთდი თუ შეგიძლია, აი მიგიღებ აი აქ ამ გაუმარჯოს. ხო, აი აქაც შემოვედი. სულ რამოდენიმე წამი მინდა რომ დავადასტურო შენი მიღება. კი ბატონო. აი მე მგონი მიგიღე იქაც. გესმის? ხო, უბრალოდ ეხლა მე ვიდეოს ჩავრთავ იქაც და ხო. მოკლედ ირაკლი რა მინდა იცი, რო დავიწყოთ რაზე მინდა ლაპარაკი. ანუ შენ დღევანდელი თემით ჩვენ გავდივართ ეთერში და გავდივართ კონკრეტულად გვინდა ამ თემაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, საქართველოს ხელისუფლებამ ხელი გაუხსნა უცხოეთის მოქალაქეებს საქართველოში დაჩაგრონ საქართველოს მოქალაქეები. ეს ახლა ახალი ამბავი არ არის რა, მოგეხსენება, ყველამ კარგად იცის, რომ სამშობლოს ყიდიან ესენი როგორც გაუხარდებათ, სადაც გაუხარდებათ, გინდა თავისი წიაღისეულით, გინდა თავისი ისტორიით, გინდა თავისი სიმდიდრით, მაგრამ ის კონკრეტული შემთხვევა, რაზეც მინდა დღეს შენთან ერთად ვილაპარაკო, შეიძლება ბევრისთვის მაინდამაინც თლად ნაცნობი არ არის ის შავი ბიზნესის დეტალები და ეს არის კონკრეტულად საქართველოში კანონთან შეუსაბამო ადამიანების არსებობა და კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნა დასაქმებულ სექტორში ადამიანებისთვის, რომ იქნება იმათმა დაანებონ თავი საქმეს, მოწყდნენ ყველანაირ რესურსს საქართველოში და წავიდნენ და მათი ადგილი კიდე დაიმკვიდროს იმ ადამიანებმა, ვისთანაც ქართულ ოცნებას გარიგება აქვს. როგორ ხდება ეს პრაქტიკაში? აი ძალიან გთხოვ, რომ თუ შეიძლება გველაპარაკო ამ ყველაფერზე რა. მოკლედ, მე პირადად 5 წელია უკვე მიტანის იმაში ვარ, სერვისში, სადაც ყოველდღე ვხედავ რა მდგომარეობაა ქალაქში. ქართველები რამდენად არიან მონდომებულები ამ სფეროში დაიწყონ მუშაობა და ასევე უცხოელები. ბოლო 2 წელიწადია, რაც უცხოელების დასაქმების ტენდენცია შეინიშნება და რატო? ეხლა ამას თავიდან ბოლომდე ავხსნი. ზუსტად 2 წლის წინ ირაკლი, მაპატია არ დატოვო საუბარი. ანუ პირდაპირ რო ვთქვათ, უბრალოდ გლოვოს თანამშრომელი ხარ, ხო? ხო, გლოვოში ვმუშაობ რა. ხო და 2 წლის წინ ვოლტში იყო ძალიან დიდი გაფიცვა, რომელმაც ძალიან დიდი მასშტაბური სახე მიიღო და დაახლოებით 9 დღე იყო ეს გაფიცვა. კომპანიამ ძალიან დიდი ზარალი მიიღო აი ამ პირობებში და ის მოთხოვნა რაც იყო, აი მაგალითად, რო იცოდეს საზოგადოებამ, ბევრმა არ იცის ის, რომ მაგალითად, როდესაც კურიერს იძახებენ და მიაქვთ რაღაცა გარკვეული სახის პროდუქტი, მაგ შემთხვევაში კურიერს ანაზღაურება აქვს განვლილი კილომეტრებიდან გამომდინარე. მაგალითად, ვოლტში არის ასე, ნებისმიერი შეკვეთა, რომელიც შემოსდის კურიერს, მინიმუმ არის დაწესებული საბაზისო ტარიფი 3 ლარი. და მაგის შემდეგ უკვე ემატება 50 თეთრი ყველა განვლილ კილომეტრზე. კურიერების მოთხოვნა იყო, რომ საბაზისო ტარიფი გამხდარიყო 3.5 და განვლილი კილომეტრი ყოფილიყო 70 თეთრი, რაზეც კომპანიამ თავი გაიგიჟა და ჩვენ არ შეგვიძლიაო ამის მომატებაო და შანსი არ არისო. ამის გამო უამრავი ადამიანი გაყარეს კომპანიიდან და შემდეგ სახალხო დამცველამდე მივიდა საქმე, რაც სახალხო დამცველი როგორი გვყავს ყველამ ძალიან კარგად იცის, თვითონ არის დასაცავი, არათუ ჩვენ ვართ მისგან დასაცავები და მოკლედ ამას არანაირი რეაგირება რეალურად არც მოჰყვა. ამის შემდეგ ეს დაბლოკილი კურიერები სხვადასხვა კომპანიებში გადავიდნენ, დაიწყეს მუშაობა, ზოგი სხვა ადამიანის აპლიკაციით მუშაობდა. და ნახე რა ხდება, ტენდენცია მიდის შავკანიანების აყვანა სამსახურში, ინდოელების აყვანა სამსახურში, პაკისტანელების და ასევე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ პაკისტანთან. უვიზო მიმოსვლა დააწესა საქართველოს ხელისუფლებამ და ძალიან აღნიშნეს, რომ პაკისტანთან დამყარდა უვიზო მიმოსვლა და მე ჩავიხედე ინტერნეტში და ვნახე პაკისტანის მაცხოვრებლების რაოდენობა, ზუსტად რომ ვთქვა, არის 241 მილიონი. თან ყველამ კარგად იცის, როგორი ტერორისტული სახელმწიფოა. რა კულტურული, ეკონომიკური კავშირი შეიძლება დამყარდეს პაკისტანსა და საქართველოს შორის, თუ არა ის, რომ არალეგალებით გაივსება ჩვენი ქვეყანა. ამას გარდა, ბოლო ერთ წელიწადში შეინიშნება შუა აზიიდან თურქმენების, უზბეკების, ტაჯიკების მასობრივი შემოსვლა. მე მინდა კარგად გავაგებინო ჩვენს მაყურებელს, რომ არც ერთი ერის წარმომადგენლის მიმართ არ მაქვს რაღაცა სიძულვილი. პირიქით, მომწონს მე მრავალფეროვანი სამყარო, მაგრამ როდესაც 3 მილიონიან ქვეყანაში ჩამოდიან მილიარდნახევრიანი ინდოეთიდან, 240 მილიონიანი პაკისტანიდან, 145 მილიონიანი რუსეთიდან მობილიზაციას გამოქცეული დეზერტირები საქართველოში ჩამოვიდნენ და აი ამ გაღატაკებულ, გაუბედურებულ ქვეყანაში ლუკმა პურს რო ვერ შოულობს ქართველი კაცი და იმასაც რო აღარ იღებენ ვოლტში და ეუბნებიან რომ ადგილები არ არის და შევსებულია. ნებისმიერ დღეს მივიდეთ და ვანახებ ნებისმიერ ადამიანს უცხოელები როგორ გამოდიან ჩანთებით და როგორ იწყებენ მუშაობას. აი ასეთ პირობებში გვიწევს ცხოვრება და მე ამას არ ვფიქრობ, რომ ეს არის მაგალითად რაღაცა ვოლტის შიდა პოლიტიკა, ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირია ვოლტის მთავარი მენეჯერი, ვინც არის ქალბატონი, არ მახსოვს სახელი და გვარი, დიდად არც არის დასამახსოვრებელი მაგისთან ადამიანები. აი ეს ადამიანი, აი ეს ადამიანი პირდაპირ კავშირშია ქართულ ოცნებასთან და ტარიფებს დააკლეს, ის რასაც აპროტესტებდნენ კურიერები, მაგას დააკლეს. უცხოელები არიან შემოსულები, ძალიან დიდი რაოდენობით და 50-50-ზეა უკვე მათი რიცხვი, რასაც გირჩი ამბობდა, რომ თუკი ჩვენს ქვეყანაში 50-50-ზე იქნება ქართველებისა და უცხოელების რაოდენობა, ეს ძალიან კარგია. აი ასეთი პოლიტიკა არის და მოკლედ, აი ასეთ პირობებში გვიწევს ცხოვრება, სადაც სოფლებში ირაკლი, ბოდიშს გიხდი ერთი წუთი. პარალელურად შეგეკითხები საზოგადოებისთვის, რომ ფილტრირებული იყოს, რას ვეხებით და რანაირად ვეხებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მეც შენ იცი რომ მე იმიგრანტი ვარ და მე მულტიკულტურულ სამყაროში მომიწია ცხოვრებამ და თავის გატანამ და შრომამ, იცი ეს და აბსოლუტურად შენ ნათქვამს არ ვემიჯნები, უბრალოდ ჩვენ რო დაგვაბრალებენ ეხლა ვიღაცის სიძულვილს, აი მაგას ვემიჯნები ზუსტად, მაგრამ მე მინდა ესეთი კითხვა დავსვა იმ ხალხს, რომელიც შენთან მუშაობენ, შრომის უფლება აქვთ და ცხოვრების უფლება აქვთ საქართველოში? სამთვიანი ვიზით შემოდიან კონკრეტულად პაკისტანელები, არა, პაკისტანთან მე მგონი უფრო ნაკლები ის გვაქვს, რა ქვია, ტურისტული მიმოსვლა. ჯერ ქართველს რა ჯანდაბა უნდა პაკისტანში, რა უნდა მოინახულოს ამ ტერორისტების ქვეყანაში. მერე კიდე პაკისტანელი რომ შემოვიდა ერთი თვით, ფული რო უნდა დაეხარჯა, რო უნდა დაეთვალიერებინა, სამი თვე კი არა, სამი თვის მერე რატო ტოვებ ან თურქმენებს, რომლებიც აი მამისტოლი კაცები მუშაობენ საკურიერო კომპანიაში. ვინმე ეს ეხლა სჯერა რომ ამ ადამიანებს სამუშაო ვიზა აქვთ, ქვეყანას არ გააჩნია რეალურად ამ ადამიანებისთვის დასაქმების პოლიტიკა არ არის დასაქმების რა, რეალურად არ არსებობს. ტურისტულად შემოსულები არიან, ზოგი სხვისი აქაუნთით მუშაობს, ზოგი თვითონ არის გაფორმებული და მე მიკვირს ვოლტს რანაირად აქვს აი ამ პირობებში უფლება იმისა, რომ დაასაქმონ ეს ადამიანები. არა, ეხლა იცი, რასაც შენ ლაპარაკობ, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. დავიწყოთ იქედან, რომ თუნდაც საქართველოს კანონმდებლობით აუცილებელია გქონდეს ცხოვრების და მუშაობის უფლება. ესეც არ არის მართლა რა, არ წერია და არ იცის არავინ. ყველამ ყველაფერი კარგად იცის. არსებობს საიმიგრაციო პოლიცია, შენ კარგად იცი და ნებისმიერი ვალდებულია განახორციელოს, მაგრამ არის მეორე ვარიანტი, გესმით? მე გეტყვით ეხლა თქვენ ეს დაახლოებით როგორ ხდება საფრანგეთში. აი ამდენი წელია, ნუ ემიგრანტი ვარ და იყო თავიდან პროცესები, როდესაც ადმინისტრაციულად ველოდებოდი გადაწყვეტილებას ჩემი სტატუსის შესახებ და ნამდვილად გეუბნები, მით უმეტეს ევროპაში, როდესაც არა გაქვს ოჯახს ისეთი შემოსავალი, ყველანაირად ფიქრობ კაცი იმაზე დასაქმება საფრანგეთის სახელმწიფო. ემიჯნება არალეგალურ მუშაობას. იცი რისთვის, რა მოტივით ემიჯნება, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული მაღალ ხარისხში. პირველ რიგში, რომ მოხდეს პრევენცია, რომ აი მონობა არ იყოს საზოგადოების, მნიშვნელობა არ აქვს რასის, სარწმუნოების მიუხედავად. ახლა შენ ძალიან საინტერესო რაღაცა თქვი, ადამიანები სხვისი სახელით მუშაობენ სხვისი საბუთოებით რა, ეს არის უკვე სიტყვის სამართლის დანაშაული. მაგრამ მე მიჭირდება პირდაპირ გეტყვი იმის განცდა, რომ ეს არის შავი ბიზნესი, ეს არის ძალიან მძიმე შავი ბიზნესი, ძალიან მაგ მეორე ჩაუწიო, რომ არ შეგვაწუხო პირდაპირ ეთერში ჩვენ მახსოვს. ხო და ეს არის შავი ბიზნესი, რომელსაც მფარველი და ეს ბიზნესი, ჩემო კარგო, არასოდეს არ იმართება ბუნებრივად, ეგზისტენციალურად ეს არის დამოკიდებული სახელმწიფო უშიშროების სამსახურზე. მაგიქე რა, 20,000 დოლარი რო გაქვს დღეს ანგარიშზე და ბანკში დადევი, ჩვეულებრივ ადიხარ უშიშროების კონტროლის ქვეშ. და როგორ ეხა შენ წარმოგიდგენია ტერიტორიაზე ადამიანები შემოუშვეს, ჯერ ესე არ ხდება რა. საქართველოში ეგ უწყებები, როგორც შენ ამბობ, აი საზღვრის დაცვის უწყებები, არც ისე ცუდად არის განვითარებული. ანუ კარგად იციან იმათმა, ვის უშვებენ ქვეყანაში და რის ფასად. მინიმუმ ეს იმიტომ კეთდება, რომ ბიძინა ივანიშვილის უსაფრთხოება იყოს დაცული, განსაკუთრებით ახლა, როდესაც დაანონსდა ივანიშვილზე ტერორისტული რაღაცა აქტი თუ თავდასხმა, რაც ეს განახორციელეს თუ დაწყებულია გამოძიება სახელმწიფო გადატრიალებით. ანუ რისი თქმა მინდა, იცი, მე ამ დეტალს ცალკე შევეხები. აქ რომ არ იყოს კონკრეტული ფინანსური ინტერესი ქართული ოცნების და შენ კარგად ახსენე ეხა რაც უნდა, რა ვიცი, რა რისი ის უნდა ამას დეფინიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრის ყოფილა ეს ბიზნესი. ამას არ უნდა ლაპარაკი, რაც ხდებოდა ნაცების დროს, კუბში აყვანილი ხდება ქოცების დროს და ხდება უფრო მძაფრად და უფრო მარგინალურად, ვიდრე ეს შეიძლება ნაცებს ეკეთებია. ამას გეუბნები რა, აი ხა ერთი რაღაცა დარჩათ მხოლოდ დაგირეკონ შენ და გაიძულონ იმაში ნოტარიუსში მისვლა, რომ სახლი გადააფორმო რომელიმე ქოცის სახელზე, თუ არა მეტი აღარაფერი აღარ დარჩა ამ რეჟიმს დაემგვანოს იმ რეჟიმს. ძალიან დიდი გული მტკივა. მე მაგალითად ხო, აი ევროპაში მაცხოვრებელი ადამიანი ვარ. არასოდეს გამიბედია, როდესაც გავეცანი აქ კანონს მიღმა რამე მეკეთებია ამ სახელმწიფოში. იმიტომ კი არა, რომ ვთქვათ და მე ამას ვერ შევძლებდი, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო მე ყველაფერს მაძლევდა იმისთვის, რომ კანონი არ დამერღვია. და განვითარებულ სახელმწიფოსა და განუვითარებელ სახელმწიფოს შორის ყოველთვის არის ესეთი დიდი დისბალანსი. როგორ შემოუშვი ადამიანი სახელმწიფოში, პასუხისმგებელიც კი არავინ არ არის იმაზე, ვინ არის, უშიშროების სამსახურებმა არ შეისწავლა ეს ადამიანი ვინ არის, დაერღვა მას ქვეყანაში ყოფნის დრო და შენ უფლებას აძლევ ისეთ პატარა მონაკვეთში, რომელიც ოკუპირებულია ორი მიმართულებით, ყავდეს არალეგალური პერსონები და რას ხარშავს შენ სახელმწიფოში? უშიშროების სამინისტროს ვეკითხები. მე ძალიან სერიოზულად მაწუხებს ეს ამბავი, იმიტომ ნებისმიერი სამსახური, არ მნიშვნელობა არ აქვს ამას, იქნება პაკისტანი, ინდუეთი, რუსეთი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა აქვს მნიშვნელობა, დაზვერვის სამსახურები მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი საჯარო ინფორმაციის შეკრებით და შენახვით არ არიან დაკავებულები. მათი პირდაპირი ამოცანა არის საჭიროების შემთხვევაში მოაწყოს დესტრუქცია. თუ რა თქმა უნდა ამის ინტერესები იქნება და ჩვენ ეხლა საუბარი გვაქვს ისეთ სახელმწიფოებზე, რომელიც შუააზიური მიმართულების კი არა, იმენა აზიური სახელმწიფოებია და შენ კარგად აღნიშნე რა, ტერორიზმის აქტივობა იმ ქვეყნებში არის ძალიან სერიოზულად დეფინიცირებული და მსოფლიო უსაფრთხოებას, გლობალურ უსაფრთხოებას ვერ გაურკვევია ხანდახან იქედან წამოსული ტოლვილები ვინ იყვნენ, რა იყვნენ, როგორები იყვნენ, ნებისმიერ შემთხვევაში ევროპაში რო ესეთი ხალხი ხდება, დეტალურად ხდება ამ პიროვნებების შესწავლა და ფარდის უკან ვინ მუშაობს ამ ხალხზე და ვინ აგებს პასუხს მათ უსაფრთხოებაზე, შენ არ დაგავიწყდეს, ეს ევროპა არ არის 3 მილიონიანი ქალაქებია აქ მარტო და ჩვენ 3 მილიონიანი მოსახლეობა ვართ. კიდევ ერთხელ მინდა დავსვა უშიშროების სამინისტროში ესეთი შეკითხვები: ვინ მფარველობს ამ ბიზნესს, შავ ბიზნესს? ეს არის შავი ფული. ეს არ არის ვიღაცა მარტო გლოვოს დირექტორის ჯიბეში წასული ფული, ის ფული არის გატეხილი ფული და ეს ფული ხმარდება, რა თქმა უნდა, არჩევნებს, ხმარდება. ნარკოტიკების ბიზნესს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ირაკლი, გთხოვ აუწიე ხმა, შენი ხმა არ მესმის. შენი ხმა არ მესმის. იმაზე არ არის მეთქი, გლოვოზე არ არის საუბარი. ეს არის ვოლტზე, რომელმაც მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ დაასაქმოს მეტი უცხოელი და რას ემსახურება, რომ ბოდიშს ვიხდი რა, ბოდიშს ვიხდი, გლოვო, ვოლტი, მე შემეშალა, შეიძლება ამერია, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ერთი ფირმები არიან, რომლებიც ოპერირებენ ამ ბიზნესში, ხო? ვოლტზე ამ. არა, გლოვო არის ესპანური კომპანია, ვოლტი არის შვედური თუ არა, ფინური და ვოლტმა ეს ყველაფერი გააკეთა, იმიტომ რომ დასაჯა კურიერები და დააწყებინა უცხოელებს მუშაობა და საპრევენციო ზომები მიიღო, რომ თუ კი მომავალში ვინმე გადაწყვეტს გაფიცვას, აგერ 50% უცხოელები ყავს უკვე და რეზერვშიც ძალიან ბევრი ყავს ჩაყენებული, რომ შენ თუ გაიფიცე, იმას დააწყებინებს მუშაობას. ეგ ერთი, მეორე ის, რომ თვითონ თურქმენმა თქვა, ვიღაც დამსაქმებელი ყავთ, რომელიც ძალიან არის ვიღაცასთან ეტყობა დაახლოებული პირი, რომელმაც კარგად იცის რა უნდა აკეთოს, მანქანით მოყავს ეს ადამიანები, გოგოებს ყოველდღე ვხედავ, რომლებიც ფეხით მოსიარულე კურიერები არიან, თურქმენი გოგოები, რომლებიც მანქანებით მოყავთ ვაკეში, ჩამოსხავს სხვადასხვა ლოკაციაზე და ისინი მუშაობენ. ჩვეულებრივი ტრეფიკინგის მსხვერპლნიც არიან ეს ადამიანები. ბინებში ფულს ახდევინებენ, რა თქმა უნდა, თვითონ ქირაობენ ამ ბინებს, ასევე ზოგზე ველოსიპედს აქირავებენ, ზოგზე სკუტერებს აქირავებენ და ვიღაცასთან მიდის წილი. აი ვინც კურირებს ამათ ჩამოყვანას, მათ დაბინავებას, თუნდაც ამ აქაუნთების გაკეთებას პირდაპირ ესენი ესე ვერ მიდიან ვოლტში და ვერ ხდება მათი დასაქმება. ანუ შუამავალი ყავთ და შუამავლები ყავთ როგორც თურქმენები, ისე ქართველები. აი რო დადგება ადამიანი მაგალითად სააკაძის ძეგლთან საბურთალოზე ჭაბუკიანის ქუჩაზე, სადაც ყველაზე მეტი საშაურმე არის, აი მანდ არის მათი შეკრების ერთგვარი ადგილი. ასევე ვაკეში, არაყიშვილის ქუჩასთან. თუ ვინმეს აინტერესებს, მე ვიტყუები, იქნება და მართლა ვიტყუები, შეგიძლიათ მიხვიდეთ და ნახოთ თუ რა ხდება აი ამ მხრივ და ერთი რაღაც მინდა კიდე რო ვთქვა რა. არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ ლიბერალური შეხედულებებიდან გამომდინარე, ასევე ლიბერტარიანული, რომ ეს არის ჩვეულებრივი ეკონომიკური სქემა, თუ არ გინდა წადი და სხვაგან იმუშავე და უბრალოდ ბაზარი დაარეგულირებს. და ასევე საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს ეს არის შოვინიზმი და ქსენოფობია, რომ აი სხვა ადამიანები როგორ უნდა მუშაობდნენ საქართველოში და ამის ბევრი ქართველია უცხოეთში. მოდი, აი ესე შევხედოთ ამ საკითხს. ქართველები მიდიან ძალიან მაღალ განვითარებად ქვეყნებში. ესენია ისრაელი, ამერიკა, იტალია, საბერძნეთი, გერმანია, ესპანეთი. იმ ქვეყნებში, სადაც ადგილობრივი ადამიანი, ისინი მოქალაქეები, გერმანელები მაგალითად, ამერიკელები, არასდროს არ იმუშავებენ გამოძახების კომპანიაში, მიტანის სერვისში, არ იმუშავებენ ტაქსისტ და მათ სჭირდებათ ქართველები როგორც შავი მუშა ხელი. მშენებლობაზე ამერიკელი საერთოდ არ იმუშავებს, ფეხებზე ჰკიდია. შესაბამისად, ჩვენი იქ მუშაობა მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მათი ეკონომიკური წარმატება ჩვენნაირი მესამე დონის ქვეყნებიდან ჩასული ადამიანების მხრებზე გადადის. ხო და ეხლა საქართველოში ამ გაჭირვებულ ქვეყანაში, სადაც სოფლებში განუვითარებლობაა, სადაც ბავშვი აღარ დარჩა და თოფიანი კაცი აღარ დარჩა. მოხუცები არიან მარტო და მგელი რომ მოვიდეს, რავი, კასპში მაგალითად სოფელ ნამისყანაში კაცი შეჭამა მგელმა, იმიტომ რომ არავინ არ იყო გარშემო. ნოსტეში სააკაძის სოფელია, გადაჭედილი სოფელი იყო ეს, ძალიან მჭიდროდ დასახლებული და დღეს ძალიან ცოტა ადამიანი ცხოვრობს, ალბათ იმისა, რაც მანამდე იყო 20%. სახლებს ადევს ბოქლომები. მამაკაცები პოლონეთში ტაქსაობენ, ქალები იტალიაში და საბერძნეთში მომლელებად მუშაობენ და მოხუცების სამარა გახდა ჩვენი სოფლები და კიდე ვინც ვერ მიდის ქვეყანაში და უკვე ჩემოდანზე ზის, ეგენიც თბილისში არიან ჩამოსულები და ამის ფონზე, როდესაც ჩემს ქვეყანაში ქართველი იჩაგრება სოციალურად, ეკონომიკურად, ეროვნების მხრივ, რავი, ყველანაირად ოკუპაცია გვჭამს, აი ბოლო-ბოლო კაი ყველაფერი გავიგე. რუსებს რაც ჩემი ფეხები უნდათ საქართველოში, რომლებიც არიან დეზერტირები, გამოიქცნენ პუტინს, იქ არ ებრძოლებიან და ჩემს ქვეყანაში თითქოს აქციებზე მოდიან და აქედან ებრძვიან. საერთოდ არ მჭირდება, მე არც თანამებრძოლე ბრძოლაში მჭირდება ეგ ადამიანები, მით უმეტეს არ მჭირდება სამსახურში, სადაც მეცილებიან მე და კონკურენციას ვერ ვუწევ, იმიტომ რომ თურქმენი რო ჩამოვიდა საქართველოში სამუშაოდ და ინდოელი წარმოიდგინე როგორ უჭირს რომ საქართველოში ჩამოვიდა. ის სამლარიან შეკვეთებს ისე დაატარებს როგორც არაფერი და არ მიღირს მე სამლარიან შეკვეთის ტარება და რატო არ მიღირს იცი? მესმის, მესმის. მოდი რა, იცი, შენ ძალიან ისეთ თემას შეეხე რა, აი 70 თეთრი კილომეტრზე. მოდი რა, აი ძალიან უხეშად, ეხლა მე ამ წუთას კურსისთვის არ ჩამიხედვია, მაგრამ ნუ ერთი სამ ნახევარზე მაინც იქნება, ხო, ევრო ყველაზე მცირე რო ავიღოთ, ხო? ანუ 70 ცენტი, 70 თეთრი რამდენი ცენტი გამოვა დაახლოებით? დაახლოებით. 33. ასა 30 ცენტი. 30 ცენტის ცენტზე არის ლაპარაკი და 30 ცენტზე ლაპარაკობენ და ქართულ ოცნებას მინდა მივმართო რა, შრომის უფლებებზე არის ლაპარაკი. ტაქსმა რო გაგიყვანოს სადგურიდან ნებისმიერ ლოკაციაზე, ხო? შეიძლება საფრანგეთში ისე გადაიხადო 70-100 ევრო ვითომ არაფერი რა. და დამიჯერე რა, შეიძლება ეს მანძილი საერთოდ არ იყოს 5 კილომეტრს ზევით. აი, ამას ქვია შრომის უფლებები. და ეს უნდა აკონტროლოს სახალხო დამცველმა. მე ვიცი ახლა რა კატეგორიაა სახალხო დამცველი, ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი, რომელთანაც ალეკო ელისაშვილმა პირველად ის გააკეთა, რომ მისი შვილი მიიყვანა და დაასაქმა იქ. ყველა მიცის ეს, სანამდე ჩვენ არ ჩავერთეთ აქედან მის კრიტიკაში, სანამდე მე და თქვენ შორის არაერთხელ გახდა ეს კრიტიკის ობიექტი, მანამდე არ დააწერია განცხადება და არ წამოიყვანა იმ სახალხო დამცველის ოფისიდან. ჩვენ საზოგადოებამ ვნახა რა, ყველა ვინ როგორ აზროვნებს სახელმწიფოებრივად, მაგრამ აი ეს იოსელიანი, თქვენ იცით თუ არა, მე ეს ნამდვილად არ მომეხსენება, მაგრამ მცხეთაში არის ესეთი სოფელი მისაქციელი. მისაქციელში აქ მილიარდების, მილიონების უკაცრავად ჰესი ნაყიდი, ელექტროსადგური, რომელსაც ამ წუთას განაგებს მისი ძმა. სახალხო დამცველზეა ლაპარაკი. ეს არის ალეკო ელისაშვილის პარტიის ბიუჯეტი ჩვეულებრივად და ეხლა ესეთი ადამიანი კალაძესთან კოლაბორაციაში მყოფი გამოვა და იქ კარგად უთხრეს რა, ის მიტინგი რო იყო შეყლეო, შენ ნუ მაპატიე რა, ეხლა საზოგადოებასთანაც ბოდიშს ვიხდი, მაგრამ რაც დაუძახეს იმ სახელის ციტირებას ვახდენ რა. შენი ხალხი რო ამ სიტყვებით მოგმართავს რა, განცდა უნდა გქონდეს, იქ ჩავიდა და ვითომ დიდი ის იყო, რა ქვია, ლუციუს კორნელიუს სციპიონი აქ ხელი აწია და მე აქა ვარ თქვენს გვერდით და ესეთი სიტყვა დაუბრუნეს იმ საზოგადოებამ მაგას და ეხლა უბრალოდ რა არის, იცი? ინსტიტუციონალური რღვევა არის, როდესაც აი შენ ეხლა ესეთ რაღაცეებს ასახელებ რა, მაგათ აყავთ პრეს-სამსახური. პრეს-სამსახურის ვალდებულებაში შედის, ნებისმიერი პრეს-სამსახურის ვალდებულებაში შედის აუცილებლად შეამოწმოს ყველა ფაქტი, რაც ეხება მის სამსახურის პროფილს, იქნება ეს ციხეები, იქნება ეს სამსახურში შრომითი უფლებები, იქნება ნებისმიერი შემთხვევა და უნდა დაინტერესდეს კონკრეტული განყოფილება და აიყვანოს. ამაში იღებს ის ხელფასს, ამით უყავთ მას სახელმწიფო ლეგიტიმაცია თუ არა, იმიტომ კი არა ალეკო ელისაშვილის პარტიელი როა კაცო. ამ ხნის მანძილზე დაგინახია სადმე ცხვირგამოყოფილი მისი ოფისიდან, მისი მილიონებად ღირებული მანქანიდან დაგინახია სადმე ჩამოსული. აი დამთავრდება ეხა ეს ეთერი და ახლა მინდა იცოდეს ყველამ, ვინც მიყურებს, ვინც მისმენს, კიდე ერთხელ ვიტყვი ქართულ ოცნებას, ვინც ებრძვის, ჩემთვის მაგალითად ვერ ვიტყვი რომ ყველა მისაღებია, მაგრამ მე ვცდილობ რომ ხელი ასეთ ადამიანებს არ შეუშალო. მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ადამიანები დამპლები რომ ქართულ ოცნებაზე უარესად, რომლებისთვისაც იდეა კი არა, ფულია მთავარი. ტიპი, რომელიც ხაზარაძესთან გაერთიანდა ბიჭო. ხაზარაძესთან გაერთიანდა ელისაშვილი, რომელიც დედას აგინებდა პირდაპირ ეთერში. და ასეთ ხალხს გვაიძულებენ მერე კომპიუტერებით მივცეთ ხმა იმაში, რა ქვია, მომავალ არჩევნებზე. ვერ უყურებ მე, აი სერიოზულად გეუბნები, ქართველი ერი დგას სერიოზული დილემის წინაშე ირაკლი რა. გინდა კომპიუტერით დათვალე, გინდა იმითი დათვალე, რა ქვია, ხელის ანაბეჭდით დათვალე, რაც გინდა ის გააკეთე, საზოგადოებას არა აქვს არჩევნის გაკეთების საშუალება არ მისცეს, ბიჭო. ესენი ვინ არიან? ესენი რა ჯიშები არიან ამის დედავა? აბა მიდი ერთი პარტია შექმენი და დაიწყე პოლიტიკურ ბრძოლაში ჩაბმა, რა მოგივა? თუ არ მოხვდები ციხეში, აბა მიდი. ოლიმპი ვარ, რა ვიცი ახლა, იცი რა არის, მე ჩემი ემოციები მაქვს და ამ ემოციებს გადმოვცემ, იმიტომ ჩემთვის ყველაფერი ნათელია მთელი ამ ხნის მანძილზე, რა მოდის ადამიანებს, ვინც ხმას იღებს, იცი? რამოდენიმე ეტაპი არსებობს ადამიანების განადგურების მათთვის რა. ქართული ოცნებისთვის ხდები მიუღებელი პირველ რიგში, იმიტომ რომ შეიძლება გაგაჩნდეს თავისუფალი აზრი, უკვე არ ახარ სასურველი ადამიანი. ქართული ოცნებისთვის ხვდები მიუღებელი თუ შენ სამოქალაქო აქტივობაში ხარ, ეს არის ნომერი შკალა 2 და მესამე შკალა არის თუ შენ პარტიის გაკეთებას ცდილობ და ხალხის მობილიზაციას, შენ ახარ მათი დაღუძინებელი მტერი, რომელიც უნდა მოგსპონ. გეუბნები არ გაპატიებენ. ეს ამ მესამე შკალა. მე მინახია ხალხი დაჭერილი ამ იდეის გულისთვის ციხეში საქართველოში. და ხა შენ ლაპარაკობ იმას, ჩამოიყვანეს ეს, ჩამოიყვანეს. იცი სად წავა მაგ ფული? აი არჩევნები რომ მოვა, ამ ტიპებისგან ამოღებული ფულით დარიგდება კიდევ ერთი უფასო ჩეკები, ნარკოტიკის ჩეკები, გაიხსნება ორმაგად და სამმაგად მეტადონის მიმღები პუნქტები, იქ რას გასცემენ ეშმაკმა იცის. რა ბიზნესს ჩაატრიალებენ, იცი? ციხეებზე, ამინისტიებზე არაფერს არ ვლაპარაკობ, ვის გამოუშვებენ, როგორ გამოუშვებენ, რანაირად გამოუშვებენ. ესეც ხო ბერკეტეთა აქ დაჭერილი, რა იკადრონ და რა გააკეთონ. და საბოლოო ჯამში, აი ამ თქვენი ქართველი მოსახლეობის ტყავზე აღებული ფულით ისევე თქვენ დაგამონებით. ანუ ჩვენ რა, მე და შენ რა სხვა კი არა ვართ ერთმანეთისთვის, კაცო. რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ჩემთვის ნებისმიერი პოლიტიკური მოძრაობა რა. მე ადამიანს, ქართველ კაცს, აი ესე სასროლად და მოსაკლავად ვერ გავიმეტებ რა. მიუხედავად იმისა, სამხედრო ვარ და გამოცდილება მაქვს და ეს სხვა არის ადამიანი მოკლა ბრძოლაში და სხვა არის ადამიანი მოკლა შენი პოლიტიკური ვიწრო ინტერესების გულისთვის რა. აი ეგ არის ჩემო კარგო სხვაობა, მეტი კი ესენი მზად არიან ამისთვის. ესენი მზად არიან იმის გულისთვის საკუთარ ძალაუფლებას გადააყოლონ ყველაფერი. ეხლა არავინ არ თქვას, რომ აქ ირაკლი მილაძის სიტყვებს ბერკეტად ვიყენებ, რომ ეგენი ვლანძღო რა. ჯერ ერთი ამ კაცს არაფერი არ ჭირდება ჩემი გამოსაყენებელი და მერე მეორე მე პასუხი მაინტერესებს. ამან რაც თქვა. ამ ტრეფიკინგის უკან, ტრეფიკინგი არის ევროპული კანონმდებლობით ყველაზე სერიოზულად აკრძალული დანაშაული რა. ვინ დგას ამ სქემის უკან, ვეკითხები სახელმწიფო უშიშროებას. და სად მიდის ის ფული? და რამდენია 52 მილიარდი ლარი ირეცხება ბიძინა ივანიშვილის მიერ. ეს დათვლილი აქვს უკვე პროფესიონალთა ჯგუფს. და რამდენი მილიონი ლარი ირეცხება ამ საქმეში? გააგრძელე ირაკლი. ზუსტად იყო 3-4 დღის წინ. ღრმაღელის მეტროსთან ქსნის ქუჩაზე გზა რომ ჩადის სანაპიროსკენ, აი მანდ 10 საათზე ზუსტად ჩავიარე და მანდ არის მეტადონის ოფისი. რიგი იყო იცი რამხელა? იფიქრებდი რომ 90-იანებია და პურის რიგში დგას ხალხი. და მოპირდაპირე მხარეს არის სახაჭაპურე და ერთი კაცი არ იყო იქ. რომ ხაჭაპური ეყიდათ. აი მეტადონზე შესვეს ხალხი, როგორც წეღან საუბრობდი, მაგის გარდა კიდე ძალიან ბევრი პროგრამა აქვთ. ნაციონალების დროს რა ჰქონდათ კაცო, რა პროპაგანდა, რის ხალხის დადებილება. მაშინ ყველას ერთიანად ხარშავდნენ ერთ იმაში, რა ქვია, ქვაფში, ნორმალური, არანორმალური ერთად იყო დაჭერილი. ეხლა აქვთ ჩვეულებრივი, რო დავარქვათ აი ესე, გრუპები, ჯგუფები, სადაც ყველანაირი ტიპაჟის ადამიანი ყავთ, დავერბოკებული, ესე რომ ვთქვათ, ხელი თუ კავიათ, მეტადონჩიკები, ამათმა რომ მეტადონი ვერ მიიღონ ეხლა, ხო წარმოგიდგენია რა მოხდება, არა? დაჯერებული აქვთ ფსიქოლოგიურად, რომ მეტადონი, ვსო, მათი გადარჩენა. ცალკე ნარკომანები, რომლებსაც წამალი რო შემოდის ქვეყანაში რა, ვინმეს გონია რომ საზღვარზე წამალი ისე შემოდის, რომ მართლა არ იციან და ვიღაცას შემოაქვს ბარი გას, თვითონ შემოაქვთ და თვითონ ანაწილებენ მერე იმ ადამიანებზე, რომლებიც უკვე ჩვენი ერის განადგურებას უნდებიან. მაგის გარდა კიდე თამაშზე დამოკიდებული ადამიანები. გამოხვალ კაზინოდან და პირდაპირ ლომბარდია. ვისია ეს ლომბარდები? ლომბარდის გვერდზე მიკროსაფინანსო ორგანიზაციაა. ცოტას თუ გაივლი ბანკია. მერე კიდე ყველა კორპუსის ძირში აფთიაქებია, ფსიქოტროპულები. ხალხი, ვისაც იმის ტრაკი არა აქვს, რომ ვენაში წამალი გაუშვას, ფსიქოტროპულ წამლებზე ზის. და იმეებით კაიფობენ და რავი, პატრონი აღარ ყავთ მაგ ადამიანებს. ხალხი გალოთებულია. ვისაც მართლა შრომა შეუძლია და აზროვნება აქვს, ისინი საზღვარგარეთ არიან წასულები, იმიტომ რომ ვერ უძლებენ ამ ყველაფერს. და აგერ არჩევნებს ველოდებით. და ეს არჩევნები გადაწყვეტს იმას, მე აქ დავრჩები თუ საზღვარგარეთ წავა. როგორ უნდა განვითარდი აქ, როდესაც ვხედავ ქართველზე მეტი უკვე ჩემს სამსახურში უცხოელია და ამას პოლიტიკური სარჩული აქვს, იმიტომ რომ მე თუ ვერ განვითარდი და კონკურენცია ვერ გავუწიე ამ ადამიანებს, ავდგები და წავალ ქვეყნიდან და უფრო ადვილად მართავს ივანიშვილის რეჟიმი ამ ქვეყანას. აი ეს არის ქართული რეალობა, სადაც ყოველდღიურად ადამიანები იჩაგრებიან. და მე ვიღაც სულელი ამოვა და ბოდიშ გიხდი, სიტყვა არ დატოო რა. ყველას მინდა მოუწოდო, ვინც უყურებს ამ ლაივს ეხლა, ვინც მოგვიანებით უყურებს, ბევრი მწერენ რომ ჩამრთეო და ყველას დიდი პატივისცემით, მაგრამ დღეს არის ეს პერსონალური თემა და ამ თემას უნდა მივყვე ამომწურავად. ეხლა ჩვენ გვიყურებს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, დეტალურად ვიცი რომ გვიყურებს. დღის უფრო სწორად გამთენიამდე უკვე პატაკით ექნება მოხსენებული ეს საუბარი ზემდგომს, რას ვლაპარაკობთ ჩვენ მაგათზე და მათ ბიზნესებს რო ვეხებით ზუსტად მაგიტო თუ არა, იმიტომ კი არა რომ მე და შენ ვლაპარაკობთ. და კიდე ერთხელ ვიმეორებ ამას, მე არა მაქვს იმის საშუალება და არც სურვილი არა მაქვს ავდგე და აი ამ ყველაფერში, როგორც ნაცები და ქოცები იხდიან პროპაგანდის მეშვეობით ფულს ავრცელებენ, ეგრე გავაკეთო. ერთადერთი ეს არის ყველას მოვალეობა, ეს სიმართლე გააზიაროს რა და მოასმენიოს ყველას. ჩემი თხოვნა არის ჯერ მოიწონეთ, შემდეგ გააზიარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხები. ჩემი თხოვნა არის ეს, მეც მე არაფერს არ გთხოვთ, რა თქმა უნდა, ვინც უყურებს ამ სიმართლეს თუ არა, ვინც ბრმა არის და ვისაც არ შეუძლია აღიქვას ეს რეალობა, დაიჯეროს და იცხოვროს ხან იმედის და ხან მთავარის და ხან რუსთავი ორის იდეაში რა. ამ ხალხს რეალურად ხო, არც იცი ყველაზე სამწუხარო რა არის, იცი, არც ერთ იდეას არ წარმოადგენენ ეგენი რა. მაშოვიე ფული, ამ ხალხს ქვია ეს, მეტი არაფერი ირაკლი რა, ჩემო ძმაო. ეხლა რა არის, იცი, ლაპარაკობ შენ და გისმენ და ჯანსაღი კაცი ხარ, ყველაზე მეტად გული რაზე მტკივა, იცი? აი იმაზეც დავხუჭავ თვალს, რომ იქ ავი შავი ყველგან ხდება პატარ-პატარა, მაგრამ აი ეხლა ამბობ ახალგაზრდა კაცი, ახალდაოჯახებული ადამიანი ხარ საქართველოში, ხო? რომელსაც სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს იმისთვის, რომ ცხოვრებაში მომავალი ქონდეს მის ტერიტორიაზე, გააღვივოს ცხოვრება და არ დაიკარგოს ეს გენი და არ დაიკარგოს ეს სისხლი და მის მაგივრად სხვა არ მოვიდეს და არ დაესახლოს რა. აი ესეთი შეგრძნება სახელმწიფოს უნდა ქონდეს თავის ტაქტიკაში და სტრატეგიაში. არც ტაქტიკა, არც სტრატეგია, არაფერი ამ ხალხს არ გააჩნია და შენაირი ადამიანი ამბობს, მეც უნდა ავდგე და უნდა წავიდე, ამაზეა დამოკიდებული ჩემი ყოფნა არ ყოფნის ბედი სამშობლოში. ჩემთვის ეს არის ტყვია გულში. პირდაპირ გეტყვი, რუსს ხო 2008-ში ასეთი მწარე ტყვია ჩვენთვის არ უსროლია რა. ოღონ ამას მართლა გეუბნები. გულახდილად გეუბნები, ნებისმიერი მოწინააღმდეგის ტყვია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ფიზიოლოგიურად კლავს, ის არის მეტი არაფერი, რომ ფიზიოლოგიურად კლავს. ესენი კლავენ კულტურულად, მორალურად, გენეტიკურად და იდეურად. ამაზე დიდი გამანადგურებელი მომენტი, რაც შეიძლება მე დამენახა ვიღაცა ერთმა ქოცმა მითხრა რა, ადრე მაგ საქართველოში რო ვიყავი, რომ შენო ჩვენი ლანძღვაო კარგად გამოგდისო. ბიჭო, ესე იგი რა არ იცი ძმაო? აი არ ვიცი რა, ვერაფერს ვერ გეტყვი, მე შემიძლია ერთი რაღაცა ვთქვა, ამ გენსაც კარგად გამოდით სამშობლოს ღალატი, თუ შეიძლება რამეს ამას კარგად გამოსვლა უწოდო რა. ოღონდ მართლა გეუბნები რა, მე არ მეგულება სადმე დედამიწის ზურგზე ასეთი შეგნებული და შეუგნებელი მოღალატეები, რომელიც დღეს ქართულ ოცნებაში ზიან რა. წამოვედი საფრანგეთში იძულებული გამხადეს რა და სამწუხაროდ გულახდილად გეტყვი, ახლა მაგ რო ვიყავი, ესეთი წარმოდგენა არ მქონდა მე დემოკრატიულ სისტემაზე, კი ვიცოდი ეს რა იყო, როგორ იყო, რანაირად იყო, მაგრამ არ დავიჩემებ ირაკლი რა, არ დავიჩემებ ეხლა მაგ ნაციონალური მოძრაობის ვირიშვილები რო ყვირიან, ჩვენ დემოკრატია გვინდა, ჩვენ ეს გვინდა, ჩვენ ის გვინდა, ასე გვინდა, ისე, მაგენი არიან რაღაცა ევროპაში განავალები და მე აქ ვცხოვრობ ძმაო რა და ზუსტად ვიცი რას ნიშნავს ევროპული ღირებულებები და ევროპული სახელმწიფოს მხარდაჭერა. ეს არის ოჯახებზე, პერსონებზე, პიროვნებებზე თანადგომის სერიოზული ემპათია. ეს არ არის რაღაცა იმიტომ რომ შენ იარსებო, არა, შენ უნდა იგრძნო თავი ღირსეულ ადამიანად. და როდესაც შენ ღირსეული ადამიანი ხარ, მაშინ ის სახელმწიფოც ღირსეულია, ესაა იდეაში ჩადებული კაცო. და ვერ გავიგე ეხლა შენ ისეთ რაღაცეებს ამბობ, ქართულ ოცნებას უკვე სერიოზულად აქვს გადაშვებული ხელი. ბიზნესი არალეგალური შავი ყოველთვის იყო, მაგრამ ასეთი მასშტაბების? ჩამოდი ერთი შენ, აი უცხოეთშიც ხდება ესეთი რაღაცა არალეგალურად მუშაობა, მაგრამ. ასეთ ფატალურ შემთხვევებს შენ, რომელიც სახელმწიფოს გენეტიკას დააზიანებს, რომელიც სახელმწიფოში უმუშევრობის პოლიტიკას თავდაყირა დაატრევს, ვინ გაპატიებს? შენ შეიძლება მოგცე იმის საშუალება, რომ მისი მოქალაქე არ დასაქმდეს იმ საქმეზე, რომელიც მისთვის მიუღებელია. აი ამაზე შეიძლება დახუჭონ თვალი, მაგრამ იმაზე ვინ დახუჭავს თვალს, რომ შენ აქ უცხოელს სამუშაო წაართვა უსაბუთომ და შრომის უფლების არ მქონე ადამიანმა. ეს არის ღაპარი. ქართულ ოცნებას ვეკითხები, საით მიდიხართ? საით მიდიხართ და მიგყავთ ეს საცოდავი ადამიანები? შენ სწორად აღნიშნე. ქართველი დედები უცხოეთში არიან, ზოგი იტალიაშია წასული, ზოგი გერმანიაში, ზოგი კიდე სად და სად. რომ იმის გულისთვის, რომ ორი კაპიკი გამოგზავნონ და გადაარჩინონ ადამიანები, იმიტომ სახელმწიფო ვერ გახდა დამცავი ოჯახების, სახელმწიფოს არ გააჩნია არანაირი პოლიტიკა, სახელმწიფო ვაჭრობს თვითონ მოქალაქეებით. გული მტკივა. გული მტკი არა, გული მარტო კი არ მტკივა ირაკლი რა, ღალატად მიმაჩნია ეს ყველაფერი ძმაო. იცი რა არის, გულახდილად გეტყვი, ყოველ დღე რო ავდგები, ვდგები ვფიქრობ რა შენზე. ღმერთო მიეცი იმის გამძლეობა, რომ ქვეყანა არ დატოვოს. და არა მარტო ჩემთვის, არამედ ბევრი ჩემნაირი ადამიანისთვის, შენ და შენაირი ადამიანები დღეს ხართ უკანასკნელი ღობე. თქვენ თუ მოიხსნებით და თქვენ თუ წახვალთ ქართულ ოცნებას, მეტი არაფერი არ უნდა. ქართული ოცნება ერთ სოფელს, ჩინურ სოფელს მადლობას კი უხდიან სი ძინპინს, ის ბიძინძინი რო ყავთ. პრემიერ-მინისტრი სი ძინპინს უხდის მადლობას რა, მილიარდს გადაცდა სი ძინპინის მმართველობის ხელში ჩინეთი. მილიარდ ნახევარს და ჩვენ 3 მილიონამდე შევცირდით ბიჭო. ერთ სოფელს ჩამოასახლებენ ჩინეთიდან 12 მილიონი ცხოვრობს ყველაზე პატარა სოფელში. დამთავრდება საქართველოს მომავალი და ბედი. აი ამის თქმა მინდა. ბევრი რამე შემიძლია ვილაპარაკო, მაგრამ ამას იმიტომ არ ვლაპარაკობ, რომ აქ ენას ვიფხან მარტო რა. შემიძლია ირაკლი, იცი? ძალიან მშვიდად ავდგე, გავაღო ჩემი სახლის კალი, წავიდე სამსახურში, მოვიდე და ვიყო ბედნიერი, ხო, როგორც ფიზიოლოგიურ მუტანტს ეტყობა თუ ადამიანი არ ვიქნები და თუ სამშობლო არ მექნება და თუ არ ვცნობ მამაჩემის საფლავს საქართველოში, ჩემ ოჯახს, ჩემ ნათესავებს, ვინც დამრჩა საქართველოში, ხო? იცი, მაშინ ძალიან გამარტივდება ცხოვრება, თუ მორალი არ მექნება, მაგრამ მე რო ეს ყველაფერი მაქვს, მე რო ქართველი ვარ, მე რო თავიდან ვერასდროს ვერ დავიბადები სხვა ერის შვილად, რა გავაკეთო მაშინ მე? ისმის ხო? ისმის, უბრალოდ რაღაცნაირ უხერხული დუმილი ჩამოწვა და მესმის რა, ყველა ემიგრანტი ამას განიცდის. არა, ჩემთან გაჭედა და გუშინ სხვათა შორის თბილისში გამოჩნდა ბანერები ქართული ოცნების საპროპაგანდო მასალა, სადაც უწერიათ, რომ ღირსებით ევროპისკენ და აი ქართული ოცნების ამომრჩეველი თუ გვიყურებს, მაგათ მივმართავ. რომელი ღირსებით მიდიხართ ევროპისკენ? ჯერ ევროპაზე საუბრობთ, რომ მარტო გარყვნილებაა და იქიდან, რავი, მარტო LGBT მარშები და ეგენი მოდის აქეთ, აღმოსავლეთისკენ. მაგას რომ თავი დავანებოთ, რომელი ღირსება გაგაჩნიათ თქვენ და თქვენს პარტიას, რომელსაც მურუსიძე ყავს სამუდამოდ გამხდარი მოსამართლედ და მაგასთან ერთად ჩინჩალაძე. ეგ ის მურუსიძე და ჩინჩალაძე არიან, რომლებმაც გირგვლიანი მეორედ მოკლეს და დედამისს კიდევ სიცოცხლე მოუსწრაფეს. აი ეგ მოსამართლეები არიან და თქვენმა პატივცემულმა მეცენატმა, ხალხზე მზრუნველმა არქიპო სეთურმა ბიძინიშვილმა სამუდამო მოსამართლეებად განამწესა. ეგ ერთი. მეორე კიდე შევარდნაძის დროიდან დღემდე მოყოლებული ზონდერ ჯგუფების ხელმძღვანელი რომ არის ხარება ხარაზიშვილი. მაგაზე რას იტყვით? კონსტიტუცია სავით რომ გადმოყვა აქეთ. რა, აუცილებელი იყო მაგის თანანაწილების ხელისუფლებაში გადმობარება? წინასწარ ქონდა ბიძინა ივანიშვილის სია შემდგარი, ვინ შეიძლებოდა გადმოებირებინა და იმისთვის ეკეთებინა ისევი საქმე დაევალებინა და ისინიც კარგად შეასრულებდნენ, როგორც ამას წინა ხელისუფლების პირობებში აკეთებდნენ. მე შემიძლია კონკრეტულად კასპის საკრებულოს მაგალითზე ვისაუბრო და ასევე კასპის მერიაზე. კასპის დღევანდელი მერი არის 2006 წელს დაჭერილი კასპელებისთვის ფულის მოპარვის გამო. მაშინაც კასპის პირველი პირი იყო. და დღეს მაგის მხარდამჭერები მე მიწოდებენ ნაციონალი ხარო, რომელიც 2012 წელს მაგისთანა ნაბიჭვრებს ვებრძოდი კასპში და პირველი ახალგაზრდა ვიყავი, რომელიც ქართულ ოცნებაში შევედი. მაგის გარდა კიდე კასპის საკრებულოს თავმჯდომარე შოთა ბეგლარაშვილი საერთოდ არ ჩანდა ჰორიზონტზე. სად იყო 2012 წელს? იმალებოდნენ და ელოდებოდნენ ვინ მოვიდოდა ხელისუფლებაში, რომ ტრაქში შეტენობდნენ. მაგას გარდა კიდე სიის პირველი ნომრიდან ბოლომდე მოყოლებული ისეთი ადამიანები არიან, რომლებიც მიშას გამო ხალხს ქუჩაში სცემდნენ და მათზე ძალადობდნენ. ცოცხით ვინც მემუქრებოდა 2012 წელს კასპის მაშინდელი კასპის პოლიციის უფროსი, დღეს ქართული ოცნების კოორდინატორია და კასპში მისცეს დრაბილკები, ცემენტის ქარხანა და მოკლედ ყველაფერს აკეთებენ და კასპელების ჯანმრთელობას პობენ. და ეკოლოგიური მდგომარეობა რა დღეშია და ონკოლოგიური დაავადებების მხრივ კიდე კასპელებს რა სჭირთ, ეს ცალკე სასაუბრო თემაა. აი ასეთ პირობებში, რომელ ღირსებაზე საუბრობთ? კალაძე, რომელიც 2007 წლის მოვლენების მერე 2008 წელს რომ არჩევნები ჩატარდა ვადამდელი, მიხეილ სააკაშვილს რომ დასდევდა გოშია ძაღლივით გადაცემიდან გადაცემაში და 7 ნოემბერი ახალი მომხდარი რომ იყო, ჟვანია რომ მანამდე მოკლული თუ გარდაცვლილი რომ იყო და ასევე გირგვლიანი რომ იყო ახალი ნაწამები და მიხეილ სააკაშვილს რომ ასაფორთებდა საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში. დღეს ეგ ადამიანი სხვებს უწოდებს ნაციონალებს და კოლექტიური ნაცები ხართო. ახალი ტერმინი გამოიგონეს და მესიჯ ბოქსი ასეთი, რომ ასე უნდა გაამარგინალონ ჩემნაირი ადამიანები რა. ან ივანიშვილი რომ 2012 წელს ამბობდა რომ ჩვენ თანაცხოვრება ერთად უნდა მოგვეხდინა LGBT საზოგადოებასთან და ქართველი ხალხი ამას ნელ-ნელა შეეჩვეოდა და ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. და დღეს რომ თითქოს LGBT ადამიანებს დაუპირისპირდნენ პროპაგანდის გამო რომ აკეთებენ ამასაც. ამას ვერ ხედავთ? თუ იმას ვერ ხედავთ, ირაკლი კობახიძე რომ ამბობდა და მე ჩემს TikTok გვერდზე მიდევს, ეროვნული ცნობიერება რა არისო მე არ მესმისო და ჩემთვის გაუგებარი არისო და ეკაბესელია, აი ეკაბესელიაც კი განცვიფრებულია, რეებს ლაპარაკობს ეს იდიოტიო. ისე ვთქვი. და ეს ადამიანები გვესაუბრებიან, რომ თურმე ევროპაში მიდიან ღირსებით. ღირსება არ გაგაჩნიათ და არც სურვილი გაქვთ, რომ ევროპაში წახვიდეთ. ევროპაში წასვლა არ ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც მათ კულტურაზე და მათ წეს-ჩვეულებაზე უნდა აი, ირაკლი, მე გითხარი, შენ ეგენი არიან ევროპაში განავალები. დამიჯერე რა? ძალიან კარგი სიტყვა დავარქვი და სამწუხაროდ ჩემი სამშობლო ჩემ სამშობლოს არ გავს. მე 90-იანი წლები მახსოვს, გაგანია ომის პერიოდი, მაშინ ბავშვი ვიყავი, მაგრამ დეტალები მახსოვს და მახსოვს ვერ ვინაე მერე თვითონ გავხდი ომის მონაწილე კაცო 2008-ში და მეტნაკლებად ჩემს ასაკში რაღაცა ვნახე რა. ეგრეც არ დღეს საქართველო არის ბიძინა ლანდია. ეს არ არის საქართველო. ეს არის ბიძინა ლანდია. ზუსტად გეუბნები ამას რა. დღეს ხალხი არის ისეთ კრიზისულ ზღვარზე მისული, როგორც 2012 წელს სააკაშვილის ან იქნებოდა ცვლილება, ან იქნებოდა ქართველი ხალხი, ან იქნებოდა მაგენი. აი დღესაც ანალოგიური სიტუაცია დგას რა. რაც შეეხება იმ დეტალს შენ ახსენე ხარება, ის პირი ვიცი მე რა, იმიტომ რომ თავის დროზე შესწავლილი მაქვს მე ამ ყველა საქმე მაგათი რა. აქ რო ვიყავი და გულახდილად გეტყვი, მე მაგ კაცთან არანაირი პრეტენზია არა მაქვს და აგიხსნი რატო. აქ თუ ვინმესთან შეიძლება გქონდეს პრეტენზია, მხოლოდ შეიძლება გქონდეს პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან რა. ის იტყვის, მე ესეთი ვარ, ცოდვილი ვარ, კრიმინალი ვარ, ჩემი დავალებები იყო და ჩემი ამოცანა იყო ხალხის მოკვლა, ცემა და საკუთარ ხალხზე რტყმევა. თუ მე ცუდი ვიყავი, კაცო, ყველა მთავრობამ რატომ მიმიღო და ჩამიხუტა გულში, ესე იგი მე კი არა ვარ ცუდი, ესე იგი ისაა ცუდი, ვინც მე ხელფას მიხდის და ვინ არის ცუდი? ნაცები იყო, ასეთ ხალხს ქირაობდნენ, დაძლევდნენ ხელფასს და ქოცები არიან და ამათმა გადმოიბარეს. ამიტომ მე გულახდილად გეტყვი, მაგ ხალხზე გული ჩვენ არ უნდა დაგვწყდეს. ისინი მის საქმეს აკეთებენ და არსებობს ამ სამყაროში ბალანსი და დისბალანსი, არსებობს შავი და თეთრი მხარე. ეს არ არის საკითხის ფილოსოფიური გააზრება. იმ კაცს რომ მიადგე, რას გეტყვის, იცი, მე სამხედრო მოსამსახურება სულ მკიდია, რომელი ხელისუფლება მოვა იმ სათავეში, მე სამხედრო ვარ და უნდა ვემსახურო ჩემ ქვეყანას. აი ამას გეტყვის რა. მაგრამ ქვეყანაში როდესაც არ არსებობს სამხედრო პროკურატურა, არ არსებობს სამხედრო ტრიბუნალი და გყავს სასამართლო, რომელსაც მურუსიძე მართავს, სამოქალაქო სასამართლო, რომელიც იმის აზრზეც არ არის მოქალაქეებს. კანონი როგორ მიუყენოს და სიმართლე როგორ დააყენოს ქვეყანას. შენ რა გონია ესეთი ადამიანები სამხედრო და ძალოვან სპეციფიკაში ჩაიხედებენ სამართლებრივ დონეზე და იქ გაარკვევენ სიმართლეს? რაც არის ძმაო ერი, ის არის ბერი რა. და რაც არის რეალურად გეუბნები ჯარი და პოლიციური უწყებები, ხო? ზუსტად ის ამოძახილი არის, რაცაა საზოგადოება. საზოგადოება კიდე ჩვენთან არ არის, ეგ არის ხროვა ბრბო. იმიტომ რომ ემპათია არაა საზოგადოებაში, გვერდზე დგომის განცდა არ არის. ეხა ძალოვან უწყებებზე წავიდა ლაპარაკი, არ მინდა შენთან ამ თემაზე ხო სიღრმისეულად შევიდე, მაგრამ წეხან მომაწოდეს ინფორმაცია, ერთ-ერთ ბრიგადაში 35000 ლარი აგროვდა კონკრეტული პირებისგან. რატო აგროვდა ეს ფული? ვის აქვს იმის უფლება, რომ შეიარაღებული ძალების დაკეტილ ქვედანაყოფში პირადი შემადგენლობიდან ფული ამოიღოს? ან სად წავიდა ეს ფული? შემიძლია დავსვა ეს შეკითხვა, უშიშრობას მინდა ვკითხო. და ამაზე მე კონკრეტულ ბლოგებს ჩავწერ, როგორ კაცო, იმესი გლოვო თუ რა ქვია იმ კომპანიას, როგორც შენ თქვი, შემახსენე? შემახსენე იმ კომპანიას, რა ქვია, გლოვო თუ რომელი კომპანია? ვოლტი. ვოლტში არის და ესეთი მამაძაღლობა ხდება ფინანსური მახინაციის, ჯარი არის და ესეთი ფინანსური მახინაციები ხდება პირად შემადგენლობაში. ვინ არის ამ ქვეყანაში დაზღვეული? რაღა მანდა მაინც წინასაარჩევნოდ ხდება ესეთი რაღაცეები? ვისთვის აგროვებთ ამ შავ ფულს? გასაგებია ივანიშვილს დეკლარირებული აქვს ეგ ფული და დეკლარირებული აქვს, მაგრამ ივანიშვილი ისეთი იდიოტიც არ არის ქართველი ერის სისხლის დაღვრაში მისი ფული გაიღოს კაცო. ქართველ ერს უნდა წურბელასავით დაარღვევიოს მისი იქედან ხალხიდან ამოღებული სისხლი. ეს არის ბიძინა ივანიშვილის მეთოდიკა. და ეს არის ეს ადამიანები, ახლა შენ თუ წარმოგიდგენი აი რეალურად რა, ოღონდ ყველანაირი იმის გარეშე გეუბნები ამას, აი მართლა თუ წარმოგიდგენია ერთ მშვენიერ დღეს ბიძინა ივანიშვილი, ხო ადამიანები ვართ, რო აღარ იყოს. აი ეს მისი სისტემა, ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული თიხის ფეხებზე მდგარი სახელმწიფო. ვითომ სახელმწიფო. რო გაიგონ, რომ ბიძინა ივანიშვილი აღარ არის და ვალდებულებები არა აქვთ მათ. როგორი იქნება მეორე დღის საღამოს დღის სარტყელამდე ვეღარ გაატანს ეს ხელისუფლება. ჩამოიმხობა. ამას მართავს ერთი კაცი და ერთი კაცის ავტორიტეტი. ეს არის ავტოკრატიული სახელმწიფო. გულახდილად გეუბნები ამას. როგორც კი სააკაშვილი ჩვენ პოლიტიკური მართვის ეს რგოლი ვნახეთ რა, როგორც კი სააკაშვილი გამოვიდა ადეკვატურობის ზონიდან და დაკარგა მართვა შინაგან საქმეთა სამინისტროზე, დაკარგა მართვა თავდაცვის სამინისტროზე, ახალაიებზე, დაკარგა მართვა სხვადასხვა ელემენტებზე და იქ მოხდა იმაზე დიდი აღრევა, რასაც მისი პროპაგანდა ვერ უწევდა ბალანსს უკვე საზოგადოებაში, იქ წავიდა უკვე ქვევით ფსკერისკენ. და როგორ გონია ახლა შენ ივანიშვილი და ივანიშვილიზე დაყრდნობილი მონები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ მიილტვიან იქეთკენ ჯერ ბიძინას როგორ ასიამოვნონ და მერე საკუთარ თავს. ამ სისტემის ცოდვებში არ არიან შესული? ეს არის ძალიან სერიოზულად დაავადებული ხელისუფლება, მართლა გეუბნები ამას, დაჭაობებული ორგანიზმია ეს და ამ ხელისუფლების ჩამოშლა როგორც სისტემის, ეს ნებისმიერ დროს შეიძლება მოხდეს, როგორც კი პოლიტიკური უთანხმოება იჩენს საკითხს და ეს დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, გეოპოლიტიკურ სტაგნაციებზეც. ქართული ოცნების ხელისუფლება დღეის მდგომარეობით ეყრდნობა პოლიციურ ძალებს. ქართული ოცნების ხელისუფლება არ არის სახელმწიფო და არ არის ცენტრალური ხელისუფლება, რომელიც ჯარზე აკეთებს გათვლას. და ჩვენ შეიძლება აღმოვჩნდეთ წინასაარჩევნო ძალიან დიდი პრობლემის წინ ესეთი არჩევნები, როგორი ფაქსიმილეც არ უნდა გააკეთონ კომპიუტერებით მიცემა ხმის თუ ას. ჩვენი არჩევნები შეიძლება არ ცნოს არც ერთმა დემოკრატიულმა ქვეყანამ. იმიტომ რომ არჩევნების გაყალბება არ არის მარტო იმაზე მიხვიდე, პუნქტზე მიხვიდე და იქ რაღაცა მოხაზო. არჩევნების გაყალბება იწყება საზოგადოების ცნობიერებაზე ზეწოლით. ჩვენ ვართ საზოგადოება, რომლებიც კარტოფილებში ირჩევს პრეზიდენტს და წითელ ლობიოში. მიდი აგერ გადი ახლა ქუჩაში და შეეკითხე ნებისმიერ ფრანგს. არჩევნები იყო ამას წინათ და გეთქვა აქ ნებისმიერი ფრანგისთვის, რომ ისა რა ქვია კარტოფილში და წითელ ლობიოში გააკეთე არჩევანიო. არც დაჭირდებოდა არავინ, ისე მოგიწყობდა რევოლუციას რა.. სად მივდივარ ძმაო? ქართველმა კაცმა არ იცის არჩევნები რა არის. ქართველი კაცისთვის არჩევნები არის ასოცირებული დღე იმისი, რომ მერე მმართველობაში მოვა იქ ის ტიპი, ვინც მას ერთჯერად დახმარებას მიცემს და მაინც კაია. აი ესე ვართ რა. ეგ გამოიწვია არარსებულმა სახელმწიფო აზროვნებამ, სადაც ადამიანები იყურებიან არა ხვალინდელ დღეზე, არამედ დღევანდელ დღეზე. დღეს რა ჭამონ, როგორ გაიძღონ მუცელი. ადამიანები, რომლებიც არიან გაღატაკებულები, ფიქრობენ არა მთლიანი ქვეყნის გადარჩენაზე, არამედ იმაზე, ხვალისთვის რა ჭამოს. და საკუთარ შვილებს რა მიუტანოს სახლში. და ასევე ფიქრობს, აი დღეს კი აქვს რაღაცა კაცო, ხმელი პური, მაგრამ ესეც რო დაკარგოს, ცვლილებების შიში აქვთ ამ ადამიანებს. და 12 წელიწადია, როგორც ჯორჯ ორუელის შესანიშნავ ნაწარმოებშია ცხოველების ფერმაში, რომ ჩვენ თუ გადაგვირჩევთ ღორებს, მისტერ ჯონსი მოვა, აი ასე აშინებს ბიძინა ივანიშვილი ქართულ ხალხს, რომ ჩვენ თუ წავალთ, მიშა მოვა და ასე გიზამთ და ისე გიზამთ. მიშას დროს ძალიან კარგად გვახსოვს ის, რომ აქციები, მრავალათასიანი აქციები იმართებოდა, სამოქალაქო საზოგადოება ძალიან მაღალ დონეზე და რეალურად საზოგადოებრივი აზრი ბევრ რამეს ნიშნავდა. მე ძალიან კარგად მახსოვს ისიც, რომ მიშა სადაც მივიდოდა რესტორანში მიუვარდებოდნენ მელო რვაჩნაძე, დაჩი ცაგურია, კიდე სხვა სამოქალაქო აქტივისტები და ჭამას არ აცდიდნენ. მე არ მინახავს მიშას დროს ვინმე აი ეგრე რესტორანთან ეცემათ, მაგრამ მე კარგად ვნახე ირაკლი კობახიძის პრემიერ-მინისტრობის პირობებში თესეუს პირველ კორპუსთან ჩემს ტოლ ბიჭებს და გოგოებს, როგორც ცემეს მაგისმა ზონდერებმა. კარგად ვნახე ნიკო მანაგაძის ცემა, სადაც ორივე მოძალადის სახე ჩანს და დღემდე არ არის გამოძიებული მათი აი ეს ქმედება. მე დამხვდნენ მაგალითად უნივერსიტეტთან და რომ არ მქონოდა მე წიწაკის სპრეი, ალბათ მეც ქაცარავაზე მეტად მცემდნენ. დათო ქაცარავა ისე სცემეს აქციაზე, რომ რავი, მე რო ეგრე მომხვედროდა დარწმუნებული ვარ ვერ გავუძლებდი და მოვკვდებოდი. ამათ საერთოდ არ აქვს რა, ბოდიშ საუბრო იმაზე, რომ მის დროს ეს ხდებოდა რაღაცეები. ბოდიშ გიხდი რა, ქაცარავა ჩემთვის აი თავიდან ბოლომდე მიუღებელი ადამიანი რა. პირდაპირ ვამბობ, ამას ვაცხადებ, ყველგან მithქვია, მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ სახელმწიფოებრივი აზროვნებით, როგორ შეიძლება ადამიანი თუნდაც ჩემთვის მიუღებელი იყოს, თუნდაც დამნაშავე იყოს, ასე ცემო, როგორც დათო ქაცარავა ცემეს ამის დეტავად. ფაქტიურად რა უქნეს, იცი, ადამიანს დაასახიჩრეს. კიდე ერთხელ ვამბობ, პოლიტიკური აზროვნებით განსხვავება, მე მაგალითად ხელისუფლებაში რო ვყოფილიყავი, შეიძლება იმ მოქმედებებისთვის, რასაც ქაცარავა, არა იმიტომ კი არა მე ვაჟკაცი ვარ, გმირი ვარ და უნდა მივიდი აქ და რაღაცა უნდა გავაფრთხილო, მაგიტო არა, დესტრუქციას აქვს სხვადასხვა ფორმები და მაგაში ნუ რავი ნუ შემედავება, მაგრამ ბიჭო, ადამიანი ცემეს, გადააგვარეს და მერე სასამართლოზე მიიყვანეს იმ კონკრეტულ საქმეზე და კიდე აქეთ დააჯარიმეს რა. და ამხელა საზოგადოებრივი ინტერესი ტრიალებს, იმიტომ რომ საზოგადოებას გულახდილად გეტყვი რა, ის კი არ აწუხებს, რომ მარტო ქაცარავა ცემეს. ხვალდაზე შეიძლება თვითონაც ცემო. ნებისმიერი. ნებისმიერი. მე ქაცარავა რო ცემეს, მიუხედავად იმისა, რომ ქაცარავა ჩემთვის თავიდან ბოლომდე მიუღებელი პერსონა იყო, გამოვედი და ვთქვი, რომ და დავუგმე, რომ ეს მიუღებელია. მაგრამ შენ ერთი რაღაცაც არ დაგავიწყდეს რა. რამდენად მიუღებელი ვარ მე ნაციონალური მოძრაობისთვის, ხო სისხლის მიერად ვერ მიტანს ეს ხალხი რა. მე რომ ცემეს, ამათ გაუხარდა ყველას. ქაცარავასაც რო იცოდე რა, იფიქრეს, რომ რა კაია ეხლა ეს ცემეს და აგერ ჩვენ მოედანი დაგვრჩა. მაგრამ ეს ბოროტება და არასახელმწიფოებრივი სისულელე კი არსად ქრება, ჩემო ირაკლი, ბუმერანგივით ბრუნავს, როცა შენ სახელმწიფოებრივი აზროვნების მაგივრად გაგაჩნია პრივატი, როცა შენ ფიქრობს მარტო შენი ქმედებებისთვის რა არის უკეთესი და არ გმობ სახელმწიფოებრივად იმ კრიმინალს, რასაც ჩადის სახელმწიფო, რომელსაც აქვს მხოლოდ და მხოლოდ ლეგიტიმური ძალა გამოიყვანოს ძალაუფლება. და როდესაც სახელმწიფო ემგვანება, სწორად ვთქვი, შენ ჯორჯ ორუელის ფერმას, შენ არ დაგავიწყდეს რა, როგორ დამთავრდა ეს პოლიტიკური იგავარაკი ჯორჯ ორუელის. ღორები მისული ფერმერის სახლთან ცხოველები მისული ფერმები, უფრო სწორად ღორები მისული ფერმერის სახლთან, რომლებიც უყურებდნენ ფერმაში როგორ თამაშობდნენ ადამიანები ბანქოს. ხო? ხო არაფერი არ მეშლება და სვამდნენ ვისკის. ბოლოს ღორებს ვეღარ გაერჩიათ, რომელი იყო იქ ღორი და რომელი იყო ადამიანი მათ შორის. აი ზუსტად ეს არის ის თეზი, მაგარი დასასრული მაგის. ხო, ეს არის ზუსტად ის ფიასკო, რაც ჩვენ გვჭირს ოპოზიციაშიც, პოზიციაშიც. ბიჭო, პოლიტიკას თუ ეხები და ნებისმიერი დონის იმაში ხარ, ორგანიზაციაში ხარ, როგორ შეგიძლია შენ დუმილი შეინახო იმაზე, რომ შენ მოქალაქეს რა გაუკეთეს. ამათ ეგონათ რა, ნაცმოძრაობას ეგონა, ქოცებს, პატარა პროქოცებს ეგონა ეხლა ვინც გაილახნენ კიდე, რომ იცი რა, ამათ არავინ არაფერს არ ეტყოდა. და მე რო დამარტყეს ხელი ქოცებმა რა, შენ რა, შენ მართლა შენ როგორ გგონია, როგორ მოხდა ეს ამბავი? თვითონ სტილი რა, ქართული ოცნების სტილი რა გახდა, იცი? თვალის დადურჯება ვიღაცისთვის რა. ეს არის უკვე ამ ხელისუფლების დამახასიათებელი ხელწერა. არიან ქილერები, როდესაც აკეთებენ მკვლელობას და ტოვებენ ხელწერას. არის პოლიტიკური ძალა, რომელიც ძალადობს და ტოვებს მის ხელწერას. ესა ქართული ოცნების ხელწერა. ნაცევს თავისი ხელწერა, მსგავსი რაღაცა დატოვეს, გამიგე? ახლა ძალიან მარტივად გეტყვი და ამ წუთას გადმოგცემ სიტყვას, ჩემო მეგობარო. რატო გაჩუმდა ყველა? ამათ ხუთი წლით ადრე დამიწყეს იმის გაკეთება, რაც გააკეთეს ეხლა საზოგადოების წინააღმდეგ რა. 5 წლით ადრე. და ყველას ეგონა, რომ ეს დღე არ დაუდგებოდა მაგათ რა. და როგორც კი გამოავლინა ქართულმა ოცნებამ თავისი მახინჯი ძალა და ჩავარდნენ იმ მდგომარეობაში, როგორც მე, უკვე თავის გამკლავება ვეღარ შეძლეს და უკვე საზოგადოება 5 წლით ადრე რო ყოფილიყო ეს შეკითხვები ქართულ ოცნებასთან, საზოგადოების აზრი 5 წლით ადრე გაიაზრებდა, როგორი ხელისუფლება ყავდა. აი რაშია ხვდები სხვაობა? პრივატული არ უნდა იყო პოლიტიკას როცა აკეთებ, უნდა იყოს საზოგადოებრივი. მიუხედავად იმისა, მე არასოდეს არ მქონია პოლიტიკური და პარტიული ინტერესები. შენ ეს კარგად იცი რა. ხო იცი ის ფერმაში რომ არის თაგვი რომ მივა ცხენთან თუ ვიღაცასთან რო დაიჩივლებს რო მე მგონი იმას აპირებენო ქათმის დაკვლასო თუ რაღაცასო ფერმაში რომ ხდება რაღაც რა და ჩემი საქმე არ არისო და ბოლოს რო ყველას მოუვლიან რა არავისი საქმე რომ არ არის და მერე ფეხს რომ მოიტეხავს ამ ფერმის დირექტორის ცოლი და ბულიონს რო გაუკეთებენ, ბათს რო დაკლავენ თუ ქათამს რო დაკლავენ. აი ასეა რა, ვიღაცას დღეს შენ არ ევასები პიროვნულად და დაუშვებს იმის შესაძლებლობას, რომ დათო უნდა გაანადგურონ, ან მე. მაგალითად, ალტინფოს რომ გააუქმეს პარტია, რის გამო გააუქმეს? ანუ მათ ინტერესებში აღარ შედიოდა, ხო? ეს ცალსახად არის ძალადობა, ეს რანაირი არჩევნებია. მე საერთოდ არ მევასება ეს პარტია, არც იდეოლოგიურად, არც პიროვნებები არ მევასება, მაგრამ არასდროს არ მივესალმები იმას, რომ აი ასე ამ გზით ვინმეს ებრძოლონ. ხვალ მე ვიქნები მაგ იმაში, რა ქვია, მათ რიცხვში, რომ მეც ასე გამისწორდებიან. დღეს თუ ჩვენზე ძალადობენ, აი აქ რო წერს ეხლა ალიგატორიო თუ რაღაც რო უწერია იმაზე, TikTok-ზე, როგორ ადარებთო კაცო. მიშას დროს 19 წლის ვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს და ასევე კასპელებს ახსოვთ, როგორ ვიბრძოდი იმ სისტემის წინააღმდეგ, რომელიც ჩაგრავდა ადამიანებს. და დღეს იგივე სისტემა ჩაგრავს უკვე სხვა ადამიანებს და მათთან ერთად მეც მჩაგრავს. და ჩემს თავზე გამოვცადეთ რეზინის ტყვიების როლა, სპეცრაზმელებისგან უმოწყალოდ ცემა ადამიანების აქციაზე და თვალებში ნაცარს გვაყრიან და გვეუბნებიან, რომ ეს არ უცემიათ კაცო და დავით კაცარავამ თურმე იქით დააშავა და 2000 ლარი დაუწერეს. სასამართლოზე სამჯერ ვარ უკვე მისული და სრული ის არის, რა ქვია, ცირკი, სანახაობა მოსამართლე გავალდებულებს ბრალდებულს, რომ ბრალმდებელმა რომ დაგაბრალა შენ რომ ასე გააკეთა ამან, შენ უნდა დაამტკიცო რომ აი ასე არ გაგიკეთებია. რა სისულელეა ჯერ რომელ სასამართლოზე და პროკურატურაზე ლაპარაკობენ, რომ თავისუფალია. მე რატო უნდა დავამტკიცო ჩემი უდანაშაულობა, როცა სხვა მაბრალებს, რომ ამან ეს გააკეთა. მან უნდა დაამტკიცოს ნებისმიერ ევროპულ და ამერიკულ სასამართლოში ასეა. საქართველოში პოლიციელი იტყვის, რომ ამან შემაგინა და ზუსტად მაგ დროს უფუჭდებათ ეს კამერები, კაცო, სამხრე კამერები. ზოგს უვარდება დავლა, ზოგს უფუჭდება, ზოგს დაავიწყდა. ხო უნდა მიხვდეთ თქვენ კაი ადამიანებო, რომ ჩვეულებრივი მასკარადია. და იმაზე მელაპარაკებით, რომ თურმე ძალადობა მიშას დროს ხდებოდა, დღეს არ ხდება. ნათია ბაჩალეიშვილი რომ დაიკარგა ტყეში და მკვდარი იპოვეს. იპოვეს კი არა, ვერ იპოვეს კაცო, საერთოდ ეს გოგო, ხო ვერ იპოვეს. თუ მანქანაში მკვდარი იყო. მანქანაში, ეგ ერთი მანქანაში გაგვიდეს. ხო, ეგ ერთი 2008 წლის ომის დროინდელი სპეცრაზმელები, კოდორის ხეობაში სპეცოპერაციის დროს ისინი ზოგს შტეფცელი აუფეთქდა, ზოგს მანქანა დაეჯახა ქუჩაში და რვა კაციდან თუ რაღაცა უკვე ნახევარზე მეტი მკვდარია და საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა. კაცი მოდიოდა კასპში, კასპი თბილისის მარშრუტკაში გავიცანი, რომელსაც ვუყვები, რომ მეთქი ხელისუფლება როგორც კი მოვიდა, ქართული ოცნება როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, რუსულ მხარეს გადასცეს ქართველი ჯარისკაცების სიები და კაცს გაეცინა და ამოიღო ტელეფონი და სკრინშოტით მაჩვენა თავისი სახელი და გვარი, რომ რომელიც იყო 2008 წლის დროს მონაწილე იმ ომის და ასევე იყო სპეცრაზმელი. თავისი სახელი და გვარი მაჩვენა როგორ არის მათ ბაზაში. აი ესე გადასცეს იმას, რა ქვია, ჩვეულებრივი მოღალატეები, კოლაბორაციონისტები გვიზის მთავრობაში და მელაპარაკება აქ ვიღაცა იმაზე, რომ მაშინ რო ხდებოდა, დღეს ასე არ ხდება. ხო, სადარბაზოსთან რომ მოვდიოდი და ხალხი რო გვხვდებოდა და შიშით ამოვდიოდი და შიშით გავდიოდი და მერე ღამე საერთოდ არ დავდიოდი. თურმე ეგეც ის ყოფილა. მოტოციკლეტზე რო ტროსებს გვიჭრიდნენ და გვიზიანებდნენ ტექნიკას, ეგეც ტყუილი ყოფილა. რა ვიცი, აი თქვენ შეადარეთ ეხლა მაშინ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. იმიტომ შევცვალეთ ის მოძალადე რეჟიმი, რომ აღარ გვინდოდა ეგეთი და რა მივიღეთ, უარესი მივიღეთ. და კასპში მაგალითად საკრებულოს სხდომაზე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ხელი დამარტყა, ფიზიკურად იძალადეს და ასევე კიდე საკრებულოს აპარატის იმა, რა ქვია, ხელმძღვანელმა, რომლებსაც ბრალი წაუყენა პროკურატურამ, გორის პროკურატურამ და 5000 ლარიანი გირაოთი გამოვიდნენ. ნუ რავი, ეხლა ჩემზე ძალადობენ და ჩემზე ძმაო, ეხლა კარგად გამოსულა ნახე. ჩვენი ოპტიმისტი დედაც მოვტყან რა. სად იზრდებიან? არა, რას ამბობენ, იცი? აი, იცი რა არის? კი ოცნება არ არის კარგი, მე განა ეგენი მომწონს, მაგრამ აბა ვინ უნდა მოვიდეს კოალიციურ მმართველობაზეც არაფერის მე. მიშას დროსაც ასე ამბობდნენ, რომ აი მიშა რო გავუშვათ, ვინ უნდა მოვიდეს და რა ვიცი მართლა ჩვენი ყოფისა და ჩვენი ქვეყნის დედაც ვაპირე, ირაკლი, ბიძინაზე ბადიგაზე უკეთესი არავინ არ არის რა. ერთ ცნობილ ფრაზას შევახსენებ მაგ მოტივაციის ავტორს. შეუცვლელი არავინ არ არსებობს. ეს არის მათი საყვარელი ფრაზა. როცა ადამიანებს აუბედურებდნენ, შეუცვლელი არავინ არ არსებობს. იფიქრონ ამაზე რა. და ახლა რაც შეეხება ყველაზე მეტად ალბათ ყველაზე მძიმე საკითხი რაც არის, ყველაზე მძიმე საკითხი პატამელი დედაშენია, პატამელი. არ მესმის. არა, იქ ვიღაცამ დააკომენტარა რა, ტატამელია ეს ახალგაზრდაო, ტატამელი შენა ხარ ბიჭო. ტატამელი დედამისია. ხო და რა მინდა იცი რომ ვთქვა, აი ყველაზე მეტად მტკივა. კასპი არის ის ადგილი, ბოდიში დათო, კასპი არის ის რაიონი, სადაც გიორგი სააკაძე, გიორგი მაზნიაშვილი, დავით გურამიშვილი, მიხეილ ივანე ჯავახიშვილი სოფელი ხოვლიდან, აი ესეთი ადამიანები ცხოვრობდნენ და ტატამელი, აი შენ სადაც ცხოვრობ, აი იმას არ ვაკადრებ, უბრალოდ შენი ოჯახია ტატამი თორე. შენ შეიძლება, რავი, გურიაში, აჭარაში, სამეგრელოში ცხოვრობ და ჩვენს კუთხეებს და ქალაქებს შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ, არც მაქვს ამის უფლება და შენაირ უზრდელებს კიდე ყოფნით იმდენი უფლება, რომ კასპზე ეგ ილაპარაკონ, შიდა ქართლის გულზე, სადაც ბევრი რამე წყდებოდა. არ ვიცი, მე ხა შენზე კარგ პასუხს მაგ ნაბიჯვარს ვერ დაუბრუნებ და რისი თქმა მინდა, იცი? არ შეიძლება ყველაფრის კარიკატურულ მდგომარეობამდე მიყვანა. კარიკატურული მდგომარეობაა რა, იცი? აი, როდესაც პროპაგანდა ამუშავებს თემას რა, ვიღაცას ტატამას უძახის, ვიღაცას იმას უძახის, რა ქვია, ეკა ყუშიტაშვილს უძახის. ნამდვილად გეუბნები და განა უყურებ ასეთ რაღაცებს, იცით რატო ვსწავლობ? ვსწავლობ, ქვეყნის უსაფრთხოებას უნდა სწავლა რა. და როდესაც ვაკეთებ მონიტორინგს ღია წყაროების მიხედვით რა ხდება, როგორ ხდება რა. ესე იგი, მთავარი არის რა, იცი? აკეთონ რაც უნდათ. საზოგადოებას არ მისცენ შავი პურიცკი და სანახაობად ხან ტატამი ანახონ, ხან ყუშიტაშვილის ტრაკი ანახონ, ხან ვიღაცა გაწირონ შიდა რგოლიდან და გახდეს საჩვენებელი სცენა, როგორც სავონაროლა დაწვეს ისე. აი, დაახლოებით როგორი მომენტია, იცი? უნიჭო სანახაობების მაყურებელი გახდა ქართული საზოგადოება. რატო იცი? რატო გახდა უნიჭოსა მეტი მოთხოვნა არა აქვს და კმაყოფილდება ამ უბედურებით რა, ამ სიცრუით. ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი ახლა შენ თქვი რომ აი ძალოვანი უწყებებიდან გული გამოხატე, უწყვეტა გამოხატე, რომ ესეთი რაღაცა ხდება, გადმოიბარებენ, გადაიბარებენ. ქართული ოცნების ყრილობას ხო უყურე რო გააკეთეს რა იყო რა? მე ბოლომდე გითხრა არ მიყურებია, მაგრამ როგორც კი ერთ პატარა ფრაგმენტს შევხედე თვალი და შევხედე ყველაზე მეტად რა მეტკინა, იცი? აფილირება საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანების, სპორტსმენების. აი ქართული ოცნებისთვის მნიშვნელობა არ აქვს, მაგალითად შენ საყვარელი სპორტსმენი ხარ თუ ცნობადი მეტრაკე. მთავარია შენ იყო პერსონა შენ სოციუმში, რომელიც გამოადგება პარტიას რა. ქართულ ოცნებას არ გააჩნია იდეა, ქართულ ოცნებას არ გააჩნია ღირსება, ქართულ ოცნებას არ გააჩნია პოსტულატი იმისთვის, რომ რაღაცა დონეზე ნიშაზე დადგეს, გამიგე? ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი. მე ამას წინად კრიტიკული პოსტი დავდევი და ლაშა ტალახაძე. მართლა იცი რა არის, წარმატებებს უსურვებ ლაშას საქართველოს სახელით და გამიხარდება, აი ქვისკენ პირი მიქნია. თუ ერთი ჩვენ სამშობლოს ვინმე ასახელებს, ბიჭო, ამაზე დიდი სიკეთე რა იქნება და ამაზე დიდი წარმატება რა იქნება, მაგრამ როდესაც წარმატებული სპორტსმენი ხდები ქართული ოცნების რიგითი მხარდამჭერი, იმიტომ კი არა რომ პოლიტიკური აზრი გაგაჩნია, არამედ იმიტომ რომ დღეს პარტიამ ეს შემოგტავაზა, რომ შენ გქონდეს ხოდი გახსნილი, ეგაა გულისსადგენი რა. ნებისმიერ სპორტსმენს არა აქვს ვალდებულება მივიდეს და ამათ პოლიტიკურ ტრაპეზში მონაწილეობა მიიღოს. მაგრამ ეს გახადეს აბეზალოვკა. და კაცი, რომელიც იძახის, რომ მორწმუნეა, იძახის, რომ ესეთია, ისეთი ტალახაძეზე ვამბობ, აღმოჩნდა ამ ყრილობაზე ცნობილი მეტრაკის გვერდით, ზალიკო ბერგერის გვერდით. და ბუნებრივია, ბიჭო, დაისმება ეს შეკითხვები, მაგის დედა ვატირე რა, სად ყოფთა? თათო, მორწმუნე ადამიანები კიდე კაზინოებს არ უკეთებენ რეკლამას რა და გადახედონ თავიანთ აი გულახდილად გეტყვი ირაკლი, მე დეტალურად შემიძლია მაგ თემაზე მე არაერთხელ ვისაუბრე და ამას იმიტომ კი არ ვლაპარაკობ დღეს, რომ ლაშა ტალახაძეს მივაყენო ჩრდილი. არა, ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რომ როგორ შეიძლება ერისთვის ძვირფასი ადამიანები ასე გააუფერულო რა. დატოვე ის ლაშა ტალახაძე ბიჭო იქ სადაც არის. დატოვე რას მოგიტანს შენ ლაშა ტალახაძის მიკერება პოლიტიკურ იმაში რგოლში. აი კაცურად მითხრა, ხო არაფერს არ მიცემდა ქართულ ოცნებას ახლა იმას, რომ რა ლაშა ტალახაძე არ მისულიყო მაგათ პოლიტიკურ არ დაევალდებულებიათ. მაგას რო კითხო შეიძლება თავისი ნებით მივიდა იქ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით როგორ ხდება ეს მიუნხენის მეთოდით ხალხის დავერბოვკება და აფილირება მერე საკუთარ პოლიტიკურ ტანში. არა, ქართულმა ოცნებამ ამას ხელი მოაწერა. ქართულმა ოცნებამ ეს იქადრა და რა ქნა, იცი, იქ ბევრი გაღრწნილი ადამიანი იყო რა და დარწმუნებული ვარ, რომ ლაშა ტალახაძე ყველაზე სუფთა ადამიანი იყო, უბრალოდ თავისი სიბრიყვით მოუვიდა ეს. და იცი კიდე რითი მოუვიდა, მე გავაკრიტიკე რატო, იცი, როდესაც ადამიანი შეგიძლია გახდეს მსოფლიო ჩემპიონი, როდესაც იცი შენი დისციპლინა, როდესაც იცი სპორტული გეგმის მიხედვით როგორ მიხვიდე სიმაღლეზე, უნდა აიღო მაშინ პასუხისმგებლობა იმ ადამიანების მიმართ, ვინც 200 ლარი მიცა პენსიონერებს, გამიგე? და 10,000 ლარი თვითონ დაინიშნა პარლამენტში. და ვიცი რომ ეს ძამტკივნეულია, როცა მე მისი მიმართულებით ვლაპარაკობ, მაგრამ როცა ამას ვლაპარაკობ, ეს არ ეხება მარტო ტალახაძეს რა. იცი რა უდგათ, მთელი რიგი უდგათ. არ ვიცი ახლა შენ წაგიკითხია თუ არ წაგიკითხია, ჯორჯ ორველის პოლიტიკური საგა ესეთი ბესტსელერი რა, 1984. 1984. სალომე მომაწოდე. გესმის? ხო, მესმის. ხო. აი იქ არის აღწერილი, ხო, აი შენ ყოჩაღ მაქა გაქვს რა. ჩემი სამაგიდო წიგნი იყო, სანამ საქართველოს დავტოვებდი. ვისაც არ წაუკითხია, მინდა ვთხოვო, რომ წაიკითხოს, იმიტომ რომ დაინახავს თავის რეალურ მდგომარეობას მაგ ყველაფერში რა. ესა უმძიმესი ნაწარმოები ჩვენი ყოფის და ჩვენი რეალობის, სადაც ყველა ყველას უშვებს და შპიონი შპიონობს და მამა ძაღლობს და გაიგე? ისო შენო მეგრულ ენას რო დასცინიო და ირაკლი ბეკუას ერთი პასუხი გაგვეციო. ვინ წერს ამას? ზურაბი ვიღაც, რა ვიცი. ზურაბი. ესეც სეპარატისტი იქნება იმათი გუნდი. ხო, აი, თუნდაც კარგი, მე ახლა არ ვაპირებდი ამ ეთერში მაგაზე საუბარს, მაგრამ მინდა. პირველ რიგში მინდა დიდი სიყვარული გამოვხატო იმ კუთხის მიმართ, რომელიც ყოველთვის იდგა საქართველოს გვერდით, იდგა განსაკუთრებულად და წარმოადგენს საქართველოს განსაკუთრებულად. მაგრამ ადამიანები, რომლებიც ასე იმალებიან ზურაბის, ჯუჯუჯუჯუ მუჭუჭუჭუჭუს გვერდზე, ტელევიზია მუტუს გვერდზე, მერე გავარკვიე მარტვილის ტელევიზია ყოფილა მუტუ. ხო. და კიდე ესეთი ქოლგის ქვეშ იმალებიან, რომელიც ითხოვენ სამეგრელოს დამოუკიდებლობის აქტს, სახელმწიფოებრიობის აღდგენას. ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ თითქოს სეპარატიზმი მაინდამაინც დიდი ცოდვა არ არის და დასაშვებიც კია ხანდახან. ადამიანები, რომლებიც ქართველებს უძახიან ოკუპანტებს. შეურაცხყოფას გაყენებთ კი არა, თქვენი დედა შევეცი. თქვენი დებილი დედა მოტყა, რაც საქართველოდან წამოვედი, მის მერე ამოიღეთ. ხმა თუ არა დაწყებული უშიშროების სამინისტროდან დამთავრებული ნებისმიერ უმაღლეს ჩინოვნიკამდე დედას მოუტყნავდი თუ თქვენს ადგილს არ მიგიჩენდათ საქართველოში რო ვიყო ამ წუთას. და ვისმენ ბიჭო ამათ იდიოტობას, სეპარატისტულ მიმართულებას და თურმე ევროპული ღირებულებების დაცვა ყოფილა ეს ყველაფერი. ბიჭო, ოკუპანტებს გვიძახის საქართველოში, ქართველებს გვიძახის ოკუპანტებს ვიღაცა გამოყლევებული და შეურაცხყოფას ვაყენებ კი არა. არ მინდოდა ენა წამებილწა თქვენი დედა შევ, თქვენ მეგრელები არა ხართ. არავინ არ მიაყენოს მეგრელებს შეურაცხყოფა, რომ თქვენ მეგრელები დაგიძახონ. თქვენა ხართ სამეგრელოში დამალული ნაბოზრები, რომლებიც აკეთებთ რუსული დაზვერვის გეგმას. საკვლავ არძინბას შთამომავლები არიან რა. ეს ვინ არის ეს კიდე გამოყლევებული ვიღაცა ირაკლი ბუკია, ამის დებილი დედა შევეცი. ახლა თუ მიყურებთ დაჭრას ეს ვიდეო და შეტენოს დედამის უკანალში. ჯერ ვინ აძლევს ბიჭო ამას დაფინანსებას იმის გულისთვის ტელევიზიები აკეთოს მეგრული ენით ტელევიზიები. ახლავე ვიტყვი ერთ სათქმელს რა, სანამდე ამ თემაზე გავაგრძელებდე ლაპარაკს რა. მეგრული და სვანური ენა არის დამოუკიდებელი ენები, ნამდვილად ენები არის ესენი ოდითგანვე იყო წინა ქართველური ენები და მე ახლა ფონეტიკურ სიღრმეებში არ შევალ და ლინგვისტურ სიღრმეებში არ შევალ, მაგრამ ვინ რა უნდა უპასუხო ბიჭო ამ გენს იმაზე უკეთესად ლევან ღვინჯილიამ რო უპასუხა ენათმეცნიერმა და მერე იმას დაარქვეს ნამეგრელარი ქართველი და ეხლა უშიშროების სამსახური დუმს, აგერ ბატიაშვილმა გააკეთა განცხადება, ესა უშიშროების მინისტრის მოადგილეა, პირველი მოადგილეა, რომ ისაო ჩვენო ვიცითო ქვეყანაშიო ვინ არიანო აგენტებიო, მაგრამ სახელმწიფო უშიშროების სამსახურის მთავარ ამოცანას და საბრძოლო ალგორითმასო არ წარმოადგენს ქვეყანაში აგენტების დაკავებაო, ჩვენო კონცერტებს არ ვდგამთო. მე ამის დებილი დედა შევეცი საქართველოში რო ვიყავი ბიჭო, შევისწავლი ამ ბატიაშვილის საქმე და ცოლი უამრავი კარტის მფლობელი და თანხები რაღაცა კოლოსალური ზედ სავაჭრო ფართები, უცხოური მანქანები და ეხლა რა უნდა გული უნდა დამწყდეს მე ამ სეპარატისტ მოღალატეთა ჯგუფზე? მე ამაზე კი არ უნდა დამწყდეს გული, მე ამ ბატიაშვილზე უნდა დამწყდეს გული, მე ამ იმ უშიშროების მინისტრზე უნდა დამწყდეს გული, მე იმ ივანიშვილზე უნდა დამწყდეს გული, რომელიც ამ ყველაფერს არ უკეთებს ელემენტარული იმას, რა ქვია, მონიტორინგს. ამას გავცემ ერთი კიდე პასუხს რა, ვლადიმერ ვლადიმეროვიჩიო, შენი დედა მოვტყან. პუტინ ხუილო, fuck Russia! შენი დედა შევეცი მე შენ რუსეთში. არ მოტყან ეს ტვინი ბიჭო, ჯერ რუსეთის დროშებით გავს ეს. იცი რა არის ირაკლი, გულახდილად გეტყვი ახლა მე რუსების წინააღმდეგ ომში ვყოფილვარ ჩემი ქვეყნის დასაცავად რა, გულახდილად გეტყვი. აი რასაც მაგალითად, აი პირდაპირ გეტყვი, მე ახლა ეს კატეგორია ვინ აქ რას ტროლავს აზი არა ვარ, მაგრამ საჯაროა და იყოს და იყოს რა. დღეს საქართველოში უსაფრთხოების მიმართულებით რაც ხდება რუსეთის თემის ხელის დახვევით, ეს თემაც გაბუქებულია, მინდა ვთქვა, პირდაპირ გეუბნები რა, ამას გეუბნები პირდაპირ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში ასეთი თამაში უსაფრთხოებაზე არ შეიძლება ძმაო, მაგრამ ამის მონიტორინგი იცი ვინ უნდა გააკეთოს? ამის მონიტორინგი უნდა გააკეთოს ისეთმა ადამიანებმა, ვინც არიან პროფესიონალები. გაყრილია სახელმწიფო უსაფრთხოებიდან ძმაო, ყველა პროფესიონალი და ეხა მაგერ ფაქრაშაო კი არა, რო უძახი, აგერ გეუბნება რა, ვიღაცა ბუკია და გეუბნება ვიღაცა ღვინჯილია, რომ ისაო რა ქვია, დედამოტყნული. შენო მეო მინდაო სამეგრელოს ის მინდაო, რა ქვია, სახელმწიფოებრიობის აღდგენა მინდაო. რას ეუბნები? პასუხს ვერ ცემ. სახელმწიფოებრივად, სამართლებრივად ასეთ ადამიანებს შეხედეო ევროპაში რა ხდებაო, მულტიკულტურული ღირებულებების დაცვა მიდისო. ერთი ჩადი ბასკეთში, ესპანეთში და ნახე ბასკებს რას უშვებიან იმის გულისთვის, რომ სახელმწიფოებრიობის აღდგენა უნდათ. ცენტრალური ხელისუფლება, მაპატიე, ცენტრალური ხელისუფლება უგზავნის სპეცნაზს და თავზე ამხობენ ყველაფერს იქ. ეს არის რეალობა, ჩემო ძმაო. ეს არის ევროპა. მით უმეტეს შენ ალბათ კარგად იცი, რომ ესპანეთი არის ძალიან ლიბერალური ქვეყანა. ძალიან ლიბერალური ქვეყანაა, სადაც მართლა დაცულია ადამიანის უფლებები და ყველანაირი მიმართულება, მაგრამ როდესაც ესპანეთი უყურებს თავის სახელმწიფოებრივი ნგრევის საფრთხეს, ცენტრალური ხელისუფლება აგზავნის სპეციალურ დანაყოფს და დედას უტყნავენ ყველას. ბიჭო, მე რა მიკვირს, იცი? ბავშვებმა მეგრული არ იციანო, კაცო, და სკოლაში ასწავლეთო. თქვენ ოჯახებში იზრდებიან თქვენი შვილები და მეგრულის სწავლას რაღა უნდა, რავი. საზღვარგარეთ რო ვიყო ეხლა მე სიტყვაზე, შენი შვილი ერთი ხომ მან დაიბადა საფრანგეთში. რა ქართული ენის სწავლა იმას მოსთხოვე, მაკრონს მოსთხოვე თუ ლე პენს მოსთხოვე და მაგათმაც დაგინიშნეს მასწავლებელი და ქართული ენა რა ვიცი. ეხლა ხო არ ვადარებ ეხლა იქ ქართულ ენას, აქ მეგრული სიტყვაზე ქართველური გასაგებია, მაგრამ არ იციანო მეგრულიო, კაცო. ასწავლეთ მერე თქვენს ოჯახში იზრდებიან ეგ ბავშვები და სანამ ბაღში მიიყვანთ, მანამდე შეგიძლიათ მეგრულად ელაპარაკოთ. რატომ არ ელაპარაკებით? თუ კი თქვენ არა გაქვთ მხედველობაში და გუნებაში ის, რომ მომავალში სახელმწიფოებრიობასაც მოითხოვთ. რეგიონალური სტატუსი, რა რეგიონალური სტატუსი? მე მაშინ კაცო. ბოდიში მე მაგ სიღრმეებში ვერ შევალ ეხლა ამ წუთას, მაგრამ რა არის, იცი, კარგად უთხრა მაგათ გამსახურდიამ რა, კონსტანტინე გამსახურდიამ უთხრა ჯერ აფსუებს რა. იმ ერისო ენის დედა ვატირეო, რომლის ენის ერის დამწერლობის შემქმნელი ცოცხალი არისო რა. ვიცი ხო, ეგ მაგარია. მეგრულ ენას რო იყენებენ საკუთარი დესტრუქციული ქმედებებისთვის, ეს ნაბოზვრები ესენი. ჩვენს უსაყვარლეს კულტურას რო იყენებენ, ძირწველ ქართველურ კულტურას და ჩვენ ქართველებს გვიძახიან ქორთუებს, ბიჭო, ეს ნაბოზვრები. როგორ შეიძლება მეგრელი და ქართველი ერთმანეთისგან გაარჩიო, თუ მიყურებს ვინმე ღირსეული კუთხის შვილი, ვინცაა მეგრელი, ხო? იმას ალბათ ყველაზე მეტად შეურაცხყოფად მიაჩნია ის, რომ შენ გაყო ეს ორი მცნება ქართველი და მეგრელი. კუთხეა ჩვეულებრივ როგორ შეიძლება, მასე გინახია შენ სვანებში სეპარატიზმი? არასოდეს არ მინახია რა, რომ სვანს ქონოდეს ისეთი განცდა, ან სვანებში იყოს ესეთი რაღაცა, რომ აი ჩვენ ცალკე სახელმწიფო გვინდა და ცალკე, მით უმეტეს იმისა, შენ კარგად იცი, როგორც კოლხებს, ისე სვანებს ტრაბონი იხსენიებს ჯერ კიდევ როდიდან, პირველი საუკუნიდან. ესენი იყო ტომობრივი ენები, ძმაო, არავის გული არ დაწყდეს, მაგრამ მასე მაგნაირი ენები, მე არ ვადარებ სვანების კულტურას და ლაზების და მეგრელების კულტურას, აფრიკული ტომების კულტურას, მაგრამ ანალოგიური იქაც არის ენები, მაგრამ დამწერლობა არა აქვთ. საქართველოში დაწინაურებული კულტურა ეს იყო და არის და დარჩება ყოველთვის ქართული კულტურა და იმ სვანეთშიც და იმ სამეგრელოშიც ინახება ქართული კულტურის უდიდესი შედევრები, როგორიც არის ბიბლია, სახარებები და ასე შემდეგ. და რელიქვიები ჩვენი რწმენის ერთიანობის. აღა მე აუხსნა ამდენი დიოდს რა აერთიანებს ერის სიმბოლიკებს, რა ხასიათი აქვს ერს, რა გეოფიზიოლოგიური მოცემულობაა. მე ამათთან დიალოგში რო შევიდე, დედას გეფიცები, ეს იქნება მათთვის ძალიან სერიოზული პრივილეგია. მე ამ იდიოტებს დუელის ღირსად არ ვცნობ. ცნობისთვის რო იცოდე, მე უბრალოდ გული მტკივა, რომ ვუყურებ უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის დესტრუქციას ჩემს ქვეყანაში და მწუხარ, რომ ამაზე არ არის რეაგირება. რა აღა დაუჯდი აქედან და ე შენ მეგრელებს მეგრელებს არა, შენი დედა შევეცი. ეგენი არ არიან მეგრელები, ეგენი არც ქართველები არ არიან. სამეგრელოში მცხოვრები ქვეყნის მტრები არიან, რომლებიც ქართველებს გვიძახიან ოკუპანტებს და გამოვიდეს ერთი პროჭიაშვილი როა ეს ვიღაცა ირაკლი ბუკია. და ეგ რო დამდგარა და ამონტაჟებს ამ ვიდეოებს, ხან რა ნახალკას მტენის და ხან რა ნახალკას მტენის რა. ხან ის არ მოწონს, ამის ლექსი არ მოწონს, ხან იმის ლექსი არ მოწონს ქართული ლიტერატურიდან და ასე შემდეგ. ესენი ვინ არიან? როგორ შეიძლება ყველაფერი დაიყვანო? არა, იცი რა არის ეს არ არის მათი ბრალი რა, ეს არის ცენტრალური ხელისუფლების ბრალი. ეს არის სერიოზული პრობლემა. პრობლემა რა არის, იცი კიდე? აი ეს კუთხურობა უნდა მოისპოს რა. ქართველებს ყველაზე კარგად ესმით მათი ქართველობის ამბავი. არც ერთი ქართველი არ იტყვის იმას, რომ აი რო ეტყვი, რომ საიდან ხარ, არ გეტყვის, რომ ქართლიდან ვარ. პირდაპირ გეტყვის რა, კასპიდან ვარ, ხაშურიდან, გორიდან ვარ, ან ქარელიდან. ბიჭო, ეტყვი ვიღაცა საიდან ხარ და სამეგრელოდან ვარ, სვანეთიდან ვარ, კახეთიდან ვარ. ვინ გეკითხება რეგიონალურად, კაცო, საიდან ხარ, მითხარი, თელავიდან ვარ, მესტიიდან ვარ. რას ქვია, იქიდან ვარ, აქედან ვარ. ანუ რა პრივილეგიაა ეხლა, რომ ვიღაც მეტყვის, რომ მე სამეგრელოდან ვარ. რა, ჩემზე მაგარი რითია, კაცო. აი ეს კუთხურობა გვუპავს, კაცო. და მეფეების დროსაც ესე იყო, რომ ის იმას არ ეხმარებოდა, ის იმას წაკიდებული იყო, მერე გაიქცეოდა იმ სამეფოში. მოდი რა, ყველამ იქართველოს, ვისაც შეუძლია ქართველობა და სეპარატისტობას კიდე თავი დაანებონ, შენს ვიდეოში რო არის ერთი ის, რა ქვია, იდიოტი რო ამბობს. მეგრელები გააქართველესო, კაცო. თან მწუხარებით ამბობს რა, დამწუხრებული ამბობს, რომ გაქართველდნენო და აიო ენა აღარ იციანო ბავშვებმაო. ვინ დაუშალა კაცო ასწავლე, შენს ოჯახში იზრდება, შენ საკვანში, შენ რა ვიცი, მე ხო არ მოვედი და ხო არ მივაფარე ყურებთან რაღაცა, რომ მეგრული იავნანა არ მოესმინათ. რავი, უმღერე, ელაპარაკე. ჯერ ერთი ირაკლი რა არის, იცი? ჯერ ერთი მე როგორც ქართველი მე ვთვლი, რომ მე მეგრულიც უნდა მესმოდეს და სვანურიც უნდა მესმოდეს. როგორც ქართველი მე ამას ვთვლი ამას ჩემს ვალდებულებად. რამდენად შევძელი ეს სხვა თემაა ლინგვისტურ დონეზე, მაგრამ მე მეგრულიც მესმის და სვანურიც მესმის. თუ ვინმეს აინტერესებს რა ეს თემა და ეხლა რაც კომუნისტი ინტერნაციონალიც ხარ და შენს დედასაც შევეცი, მართლა უცხოეთის აგენტი ხარ რა. აჭარელი ვარ და ისა ვარ და რა პრივილეგიაა მერე მაგას რო ამბობ, თქვი რა, რო ხარ ბათუმიდან, ხულოდან, ქობულეთიდან, თუმცაღა ქობულეთელები აჭარელად არ თვლიან თავს და ისედაც ამბობენ ქობულეთიდან ვართო. არა, ეს ერთი წუთი ბოდიში გიხდი რა, არ მინდა თემას გავექცეთ საუბრის რა, ყველა კუთხე ძვირფასია, მაგრამ ეს ადამიანი დააბლოკე ეს რაღაცა ის ბიჭო, უზრდელი ეს ისა უცხოეთის აგენტი კი არა. მე ასეთ ვირთხებს ვერ გამოვეკიდები ნამდვილად რა, მე მაგათთან დუელში არ შევდივარ. რისი თქმა მინდა, იცი? უბრალოდ ცუდია, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ქართველები, აი ესეთ ეს სისუსტე არის. სისუსტე არის ამ ეტაპზე ჩვენ საზოგადოებაში და ეს იცის მტერმა. გაანალიზებულია ჩვენი მორალური მდგომარეობა, ირაკლი. და ზუსტად იმ წერტილში გვირტყამს, სადაც ჩვენ გვტკივა ყველაზე მეტად და ზუსტად როგორც რაც მოხდა აფხაზეთში, რაც მოხდა ცხინვალში, ანალოგიური თემის და მუხტის დაკავება უნდათ დღეს ამ ნაძირლებს და გამოდიან იქ და რაღაცა აი სხვა შირმით აკეთებენ ამას. მე სიღრმისეულად ეს შესწავლილი მაქვს ყველაფერი და ამაზე მასალებიც არის იმდენი დიდი ხანი უკვე სასამართლო ჩატარებული უნდა იყოს და ამათ მიჯნილი უნდა ქონდეთ, მაგრამ რეალურად რატო არ ხდება ეს? ესენი არიან რა კატეგორია, იცი? ესენი არიან ახალაიები, ახალაიები არა, მთლიან გვარს არ ვეხები. აი ეს ძმები, პროჭები ახალაიები რო იყვნენ, მეგის ქარდავა რო იყო, იქ რო კოხტა კოდუა ყავდათ და ესეთი ტიპები, რომლებიც პირდაპირ გეტყვი რა, როგორც კი სამინისტროში კარი ჩაიკეტებოდა, ეგენი ქართულადაც არ ლაპარაკობდნენ. და იყო შემთხვევა, როცა თავდაცვის სამინისტროში ვიყავი, აქ რა გინდოდაო, რატომ მოდიოდიო თუ მეგრული და კომპიუტერი არ იცოდიო. აი როგორ ქონდათ სახელმწიფო უწყება გახდილი, გესმის? და ეს ესეთი სეპარატისტული გამოვლინებები პირდაპირ გეტყვი. ეს იცის ჩვენმა მტერმა, ჩვენმა სტრატეგიულმა მტერმა და ამაზე თამაშობს. დაზვერვის სამსახური მარტო ის არ არის, გითხარი მე შენ ამ ბლოგის თავში, რომ შეისწავლოს მხოლოდ გარეწყაროებით რა ხდება. არა, ის შეისწავლის გარეწყაროებით, შიდაწყაროებით, აგენტურის მეშვეობით, ასე ეკონომიკური სფეროთი და სხვადასხვა მიმართულებით ფსიქომორალურ სინჯს დაგიდებს და იმის მიხედვით დაგეგმავს სტრატეგიული დაზვერვის დეპარტამენტი შენს წინააღმდეგ, შენი ერის დესტრუქციის წინააღმდეგ რა უნდა გაკეთდეს და შემდეგ გაატარებს აქციას. ეს არის ამ შემთხვევაში აქცია ქართველი ერის და ქართული სახელმწიფოების წინააღმდეგ. და ესეთი ტიპები დღეს არიან ბიძინა ივანიშვილის გვერდით, როგორც იყვნენ სააკაშვილის გვერდით და ჩვენ თანაცხოვრება გვიხდება ესეთ ანტისახელმწიფოებრივ ელემენტებთან. და მიტო ვერ ვითარდებით, მიტო ვერ მივდივართ წინ. ეს გამოხატულია, ეს სეპარატიზმი შეფუთულია და გამოხატულია ხანდახან ნეპოტიზმით. ნეპოტიზმით. სინამდვილეში უფრო სიღრმისეული მოტივებია მაქვს დაკავებული. აი ამის თქმა მინდა, ამაზე მე ძალიან დიდი საუბარი მინდა გავაკეთო, მაგრამ დღეს დღევანდელი ბლოგის თემა ეს არ არის რა მეგობარო. მოკლედ, ნელ-ნელა წავიყვანოთ დასასრულისკენ. კი ბატონო. აქ უკვე პირველის ნახევარია. კი, თუმცა ვიტყვი რომ მაყურებელი იყო, თავისი აზრი გამოხატეს და რა თქმა უნდა, კარგია ეს რომ გამოხატეს, კიდევ ერთხელ მოვუცოდებ ყველას რომ გამოიწეროს ჩვენი არხი, გააზიაროს და მხარში დაგვიდგეს აი ამ ქმედებით თითოეულ სიმართლეს დაუდგეს და თავის თავს დაუდგეს პირველ რიგში გვერდზე და ირაკლი, მე შენ მოგცემ სიტყვას ჩემო მეგობარო და შემდეგ მე ვიტყვი და სრულად იტყვი. თიმკა წერს, აი ესე უნდა ფიქრობდეს ნებისმიერი მეგრელიც, სვანიც, იმერელიც, კახელიც და ქართლელიც. პირველ რიგში ქართველი ვარ და მერე მეგრელიო და აი ეს არის სწორი აზროვნება და არა ის, რომ გააქართლეს მეგრელები და ენას, რავი, იმის რა ქვია, მეფეების დროს სულ არ იყო სკოლები, მაგრამ ძალიან კარგად იცოდნენ მეგრული. თქვენ თუ დაკარგეთ თქვენი მეგრელობა და არ გინდათ თქვენ შვილებს ელაპარაკოთ მაგ ენაზე, რასაც ეძახით თქვენ, რომ მშობლიური ენაა და არავინ არ გართმევთ მაგას, რავი ხა მე ვერ დაველაპარაკები, არც ვიცი. აი ირაკლი, მომისმინე, ყველა იცის, რომ ფარნავაზ მეფის სოციალური სტატუსი, როდესაც მას ქუჯი ერისთავი დაუდგა გვერდზე, იმ შემთხვევაში, როდესაც ის საჭიროებდა დახმარებას, ქუჯი ერისთავზე ძლიერი არ იყო. მაგრამ ქუჯი ერისთავი მას რატო დაუდგა გვერდზე, იცი? მას ჰქონდა სახელმწიფოებრივი ჭვრეტა იმისთვის, რომ პრივილეგია უნდა ყოფილიყო ფარნავაზის მხარეს და თვითონ უნდა ყოფილიყო ქვეშევრდომი მეფის. და მერე იყო ის, რომ მოგეხსენება შენ, რომ და არღარა იხსენებო და იგი ენა თვინიერ ქართულისა. ხო იცი ეს ფრაზა შენ რა? ასე ახლა მე რა უნდა ველაპარაკო ვიღაცა ღვინჯი იმას ღვინჯილიას, რომელიც იძახის, რომ ქართველები ოკუპანტები არიან სამეგრელოში, რა უნდა ველაპარაკო ვიღაცა ბუკიას, რომელიც ამას უკეთებს დიფუზიას ამ სიმახინჯეს, რა უნდა ველაპარაკო ვიღაცა ედემიზორიას, რომელიც სეპარატიზმს გამართლებულად მოიხსენიებს, რა უნდა ველაპარაკო ჯუმბერიზორიას, რომელიც ქართული ასოებით მეგრულ ციტატებს უდგამს ძეგლებს. ესენი არიან საქართველოს მოღალატეები რა, მტრები არიან ესენი. ამიტომ მოდი ამ თემას შევეშვათ. მე მინდა რომ შენ ბოლო სიტყვა თქვა და შემდეგ მე ვიტყვი და დავემშვიდობოთ. თავიდან ჩვენ ვისაუბრეთ ქვეყანაში დასაქმების პრობლემა, სადაც ქართველებს ანაცვლებენ უცხოელებით და ეს არის მასობრივი. ძირითადად ეს არის საკურიერო სფეროში, მშენებლობაზე და ტაქს კომპანიებში და მე ვფიქრობ ერთ რაღაცას, რომ ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ უბრალოდ ვამხელთ ამ ყველაფერს და საზოგადოებას ვაწვდით სწორ და გადამოწმებულ ინფორმაციას, მაგრამ სამ თვეში არის არჩევნები და ჩემი შეხედულებაა ესეთი, მიუხედავად იმისა, რომ მე ოპოზიციაში ბევრი რამ და ბევრი ვინმე არ მომწონს, უალტერნატივოდ მიმაჩნია ის, რომ ოპოზიციიდან ვიღაცას მე ყოველ შემთხვევაში ამოვარჩევ, ოღონდ არა რუსული გავლენის მქონე პარტიას და ასევე არა ქართული ოცნების მიერ შექმნილ იაგო ხვიჩიას და კიდე გახარიას პარტიებს და თუნდაც ჩემთვის მიუღებელ პარტიებს დავუჭერ მხარს და ვისურვებ იმას, რომ კოალიციური მმართველობა იყოს. რაც შეიძლება ძალიან მალე უნდა მოშორდეს ხელისუფლება ამ სათავიდან და შეიქმნას ბუნებრივი გარემო, სადაც ჩემნაირ ადამიანებს, რომლებსაც უნდათ ახალი მოძრაობების, ორგანიზაციების და პარტიების შექმნა, სადაც ინდივიდუალურად ჩვენ განვითარდებით და 5%-იანი ბარიერი არ იქნება შექმნილი და იქნება ჩვეულებრივი ბუნებრივი ბარიერი 1%-იანი, რაზეც სალომე ზურაბიშვილმა ქარტია შექმნა და სხვათა შორის მე ძალიან მომწონს ეს ქარტია, თუმცაღა სალომე ზურაბიშვილში ცოტა ეჭვი მეპარება და ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის თამაშს არის აყოლილი. გაზაფხულზე თუკი კოალიციური მთავრობა მოვიდა და შესაბამისად ქართულ ოცნებას არ მიეცა უმრავლესობა ხელისუფლებაში და არ მიეცა საშუალება რომ დააკომპლექტოს ხელისუფლება, ეს ქარტია გაიმარჯვებს და შესაბამისად დაინიშნება ახალი არჩევნები ახალი სისტემით, სადაც ცესკო არ იქნება ერთპარტიული მართლობითი სისტემა. აი ეს არის ჩემი მოწოდება, ვინც გვიყურებს, მე ვერავის ვერ მოვუწოდებ ხმა ვის მისცენ, მე პასუხისმგებლობას ვერავიზე ვერ ავიღებ, ჩემ თავზე ვარ პასუხისმგებელი და ჩემს ხმაზე. ერთი რაც ვიცი ის არის, რომ ვინც გვკლავს და გვანადგურებს და გვაშინებს წარსულით, იმას არ უნდა ვენდოთ და ის უნდა აუცილებლად გავუშვათ. 16 წლით ოცნების დატოვა ხელისუფლებაში და კიდევ აქვთ გეგმაში, რომ 30 წლამდე თუ რაღაცამდე იყვნენ, არის კატასტროფა. თუ ასე გინდათ, თქვენი ნებაა, თქვენს გაკეთებულ გადაწყვეტილებაზე პასუხი თქვენ უნდა აგოთ და მე ჩემ თავზე ვაგებ პასუხს. მე ვერ მოგიწოდებთ ვერაფერს. უბრალოდ იმას გეტყვით, რომ რუსულ ოცნებას მხარი არ დაუჭიროთ. დასასრულს მადლობა ირაკლი შენი პოზიციებისთვის. დასასრულს მე ვიტყოდი ამას, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს ქესი, მინდა იცოდეთ. კი. ქართულ ოცნებას არ აქვს სარწმუნოება, ქართულ ოცნებას არ აქვს ღირსება და ქართულ ოცნებას არ აქვს პროექტორი. ცნობისთვის რა, ისინი ბოლომდე არც პრორუსები არ არიან რა. ეს არის ბიძინა ლანდიად ქცეული ქვეყანა, რომელსაც თავზე აზის ჯაკომონი, ეგეთი მართველი, როგორც ჯანი როდარისა აქვს ჯელსომინო ცრუთა ქვეყანაში და ესეთ სახელმწიფოში უხდება საზოგადოებას არსებობა. არჩევნებს რაც შეეხება, მე როგორც ერთი მოქალაქე, რომელსაც ოფიციალურად მაქვს ხმის მიცემის უფლება, ამ ხმის მიცემის უფლებით ვერ ვისარგებლებ, ვინაიდან ვარ პოლიტიკური დევნილი, ამიტომ ქართულ ოცნებას მოვუწოდებ და ნაციონალურ მოძრაობას დაახვიონ ის საარჩევნო ბიულეტენი, გაჭრან შუაში და ერთი ნაწილი ერთმა შეითხაროს ტრაქში და მეორე ნაწილი მეორემ შეითხაროს ტრაქში. ამ შემთხვევაში ვიქნები მე ბედნიერი. მე მაინც ვთვლი, რომ საქართველოში აუცილებლად ხალხის არჩევანი უნდა მოხდეს სოციალური რევოლუციის ფონზე და როდესაც ეს მოხდება, ჩემ თავს აუცილებლად შევხედავ ამ პროცესებში და მე ვიქნები ჩემი ერის გვერდზე. დანარჩენი არის მხოლოდ და მხოლოდ კეთილი განცდები, რომ არჩევნებით საქართველოში რამე მოგვარდება. მე, რა თქმა უნდა, მომხრე ვიქნები ამ ყველაფრის, მაგრამ დღევანდელი გეოპოლიტიკური სტაგნაციების ხელში ვშიშობ, რომ ქართველი ერი არ აღმოჩნდეს დიდ სიცრუეში, საიდკენაც ეს ნაწილები ჩვენ კოლაბორანტები ერთმანეთისკენ მიგვაქანებენ. გმადლობთ თქვენ დღევანდელი თანდასწრებისთვის, ყურებისთვის, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ გამოიწეროთ ეს გვერდი, შემოგვიერთდეთ, ჩვენ ხშირად ვიქნებით თქვენთან კონტაქტზე და განვიხილავთ ამა თუ იმ პოლიტიკურ მოვლენებს, ვიღაცას ეს ესიამოვნება, თუ ვიღაცას ეს არ ესიამოვნება. გმადლობთ ყურადღებისთვის. აი ერთი სვავს კითხვას, რომ ვის ფიქრობთო, ვის უნდა მივცეთო ხმაო და მე ვერავის ვერ მოვუწოდებ, კაცო. მე რო გითხრა ვიღაცა რომ ის შემოხაზე მეთქი, რო ვერ გაამართლოს, მერე უნდა მოხვიდე და მე მითხრა რომ რატო მირჩიე, შენს გამო მივეცი ხმა და თანამონაწილე გამხადე იმ უსამართლობისა და დანაშაულებებისა, რაც ხდება და მე ვიცი, ისა მეც არ ვიცი ჯერ ხმა ვის უნდა მივცე, მაგრამ ის კარგად ვიცი რომ ოცნებას არ მივცემ და აუცილებლად მივალ არჩევნებზე და აუცილებლად დავუჭერ ოპოზიციას რომელიღაცას მხარს. შეიძლება საუბედუროდ ისე იყოს, რომ ჩემთვის მიუღებელ კატეგორიულად მიუღებელსაც კი დავუჭირო მხარი. ჩემო მეგობარო, არჩევანი ყოველთვის არსებობს, ან გააკეთე ისე, როგორც ირაკლი ფიქრობს, ან და მიყევი ჩემ გზას. ასე ორ ნაწილად მოახდინე ბიულეტენის გაყოფა და ერთი თხარე ნაციონალურ მოძრაობას პროექტოლოგიურ ორგანოში და მეორე თხარე ქართულ ოცნებას. შენი და ჩემი ხმით არასოდეს არ გადაწყვეტილა ამ ქვეყანაში არაფერი და არც გადაწყდება, სანამდე საზოგადოება ხმას არ ამოიღებს. მე და ირაკლის გვაქვს განსხვავებული აზრები ბევრ რაღაცებთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ ერთმანეთში მშვიდ საუბარს ვახდენთ. აი ზუსტად მე ეს მინდა საქართველოში იყოს განსხვავებული აზროვნების ადამიანებმა მოახდინონ დიალოგი ერთმანეთში. თუ დიალოგი შედგება, ეს ნიშნავს, რომ იქნება პოლიტიკური კულტურა და იქნება კონსენსუსი. თუ ესეთი სიტუაცია არ იქნა, იქნება ზიზღი, იქნება პოლიტიზირება, იქნება დაპირისპირება და ჩვენ წავალთ ყველა ანარქიისკენ. ამიტომ ამაზე საუბარი ეხლა მე ირაკლი ძალიან შორს წამიყვანს. ჩვენ ჩვენი ბლოგებით ვცდილობთ, რომ საზოგადოების ცნობიერება გავამაღლოთ, მივცეთ მას სწორი შეხედულება და ვექტორი. ამიტომ დანარჩენს აირჩევს საზოგადოება. ჩვენ არავის პირად არჩევანში არ ვერევით, როგორც ირაკლიმ თქვა რა. კარგით, ჩემო მეგობრებო, დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს და კარგად ყოფნას. პატივისცემით საფრანგეთიდან დავით ნემსაძე. კარგად, დაგემშვიდობებით. ბედკრული საქართველოდან.